გამარჯობა. ესე იგი, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ესეთი რაღაც ბუნებრივი ინტერესი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ ადამიანებს უნდა მართლა მოისმინონ ის, რისთვისაც შენ ცხოვრობ სინამდვილეში. Да, ეს თემა, რომელიც თქვათ, ხო შემოგთავაზეთ. ეს არის ჩვენი ცხოვრების ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი, რაც სტიმულს გვაძლევს მეც, იაგოს და ყველა ადამიანს ჩვენს გარშემო, რომ ვაკეთოთ ის საქმე, რასაც ვაკეთებთ ამ 3 წლის განმავლობაში. თუმცა გქონია, რომ თვითონ თავისუფლება არ არის დაკავშირებული არაბერ კონკრეტულ საქმესთან. ადამიანის პიროვნული განცდა და მერე მისი გააზრება რა არის, ზოგადად თავისუფლება, რატო გჭირდება ის თავისუფლება და სათუ რა არის მისი შინაარსი. ნა, მე როგორც გითხარით, დიაში რაღაცნაირად არ ვიცი, აი ნათესაურ კავშირებზე უფრო მნიშვნელოვანი ჩემთვის არის ჩემთვის ყველანაირ მეგობრობაზე, ნათესაობაზე და რაღაც ადამიანურ ურთიერთობაზე უფრო მნიშვნელოვანი რაც არის, გახლავთ, როცა მე შემიძლია მესმოდეს იმ ადამიანების, ვის გვერდითაც ცხოვრობ და მხოლოდ იმ შემთხვევაში მესმის ამ ადამიანების, როდესაც რაღაც თვალსაზრისით საერთო მიზანი გვაქვს. თუმცა აი ამ ბიზნესკენ, რომელიც აი ახლა უფრო ნათლად შემიძლია და მაგის ფუფუნება მაქვს მე, რომ თქვათ მოგიყვეთ, რომ დღევანდელი ჩემი საქმიანობა ბევრად უფრო ახლოს და პირდაპირ უკავშირდება ამ იდეას, ვიდრე თქვათ სხვა დროს, როდესაც სხვადასხვა რაღაცებს ვაკეთებდი. თუმცა მინდა გითხრათ, რომ მნიშვნელობა არ აქვს მეთქი, რომ ვიძახდი, რომ აც არის ადამიანის დამოკიდებულება რაღაც საკითხების მიმართ. გონია, რომ თითოეულ თქვენთანგანს, მიუხედავად იმისა, რას აკეთებთ, რა მიზნები გაქვთ მომავლისთვის და ნუ სინამდვილეში როგორ წარიმართება რეალურად თქვენი ცხოვრება, პოლიტიკოსები გახდებით მაგალითად, თქვენ თუ არ გახდებით, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. თავისუფლება ჩვენთვის მნიშვნელოვანია ნებისმიერ პოზიციაში, იმიტომ რომ უბრალოდ ეს არის არამარტო ადამიანის, არამედ ნებისმიერი ცოცხალი ორგანიზმისთვის მნიშვნელოვანი ფუნქცია და მასთან პირდაპირ შეჭიდული ფუნქცია. ანუ სიცოცხლისთვის მნიშვნელოვანი ფუნქცია თავისუფლება. ეთნო წარმოვიდგინოთ ესეთი ამბავი, ხო? ჩვენ შეიძლება რაღაც ბევრნაირი ისეთ უცნაური მოსაზრებები არსებობს, მაგრამ რაც ჩვენთვის ცნობილია, ჩვენ ადამიანები ვართ ყველაზე უფრო მაღალგანვითარებული ცოცხალი ორგანიზმები. მაღალგანვითარებული ცოცხალი ორგანიზმები ცნობიერებით, რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია. და თუ რამე გვაძლევს უპირატესობას სხვა ცოცხალ ორგანიზმებთან შედარებით, გვაძლევს ის, რომ ჩვენ შეგვიძლია იდეაში გავაკეთოთ პროგნოზირება მომავლის უფრო კორექტულად, ვიდრე ნებისმიერ სხვა ცოცხალ ორგანიზმს. მაგრამ მოგეხსენებათ, რომ ჩვენს გარშემო არის სამყარო, რომელიც მუდმივად იცვლება. თუ ჩვენ ვერ მოახერხეთ, რომ ამ ცვალებად სამყაროში ჩვენ რაღაცა პრინციპებით ვიმოქმედოთ, რაღაცა კონკრეტული პრინციპებით ვიმოქმედოთ, აქ არ არის საუბარი მხოლოდ ერთ ადამიანზე, არამედ საუბარი არის ამ შემთხვევაში ადამიანებზე, როგორც სახეობაზე. როგორც ჩვენ აქ ჩვენ მიქნებით თუ აგერ მონღოლების ჭადრაკის გუნდი შეხვდა, მნიშვნელობა არ აქვს, ჩვენ ჰომო საპიენსების ყველაზე მთავარი იარაღი იმისთვის, რომ გადავრჩეთ და სხვებს ვაჯობოთ, მოგვიდი ასე ვთქვათ, არის ის, რომ ჩვენ გვაქვს გონება. და ამ გონების მეშვეობით ჩვენ ვახერხებთ, რომ ჩვენზე უფრო სწრაფ ცხოველებზე, ჩვენზე უფრო ძლიერ ცხოველებზე, ანუ ყველა თვალსაზრისით ჩვენზე უფრო რაღაცა კონკრეტული წარმატებულები და კონკრეტულად უფრო ჩვენზე უკეთესები არსებობენ, ხო? მაგრამ ვერავინ ვერ მოახერხა იმ შედეგის მიღება, რაც ჩვენ მოახერხეთ ადამიანებმა. და მას მერე რაც ჩვენ ვარსებობთ, ჩვენ მუდმივად მრავლდებით, ანუ რო შევხედოთ, გამოდის, რომ ჩვენი სტრატეგია, ადამიანების სტრატეგია არის ყველაზე უფრო წარმატებული სტრატეგია ყოველთვის, რაც ჩვენ ვიცით იმ ისტორიის ფარგლებში. და მე ამას ვყვები იმიტომ, რომ რაღაც თვალსაზრისით მინდა, რომ სანამ დავიწყოთ
იგივე პოლიტიკაზე, იგივე განათლებაზე, ანუ გამოვლინებებზე, თავისუფლების გამოვლინებებზე საუბარს. მიუხედავად ზოგადად რაში ჭირდება და რატო აქვს მნიშვნელობა ცოცხალი ორგანიზმისთვის შეძლოს გადაწყვეტილებების თავისუფლად მიღება. რა მნიშვნელობა აქვს ამას ბიოლოგიურად, კონკრეტულად ბიოლოგიურად ყოველგვარი რაღაც სოციალური კონსტრუქციების გარეშე. წარმოიდგინეთ რომ ჩვენ არ გვქონდა ის მეცნიერული მეთოდები, რომელი მეცნიერული მეთოდებითაც დღეს რაღაცებს ვიკვლევთ. მაგრამ ადამიანები, მიუხედავად ამისა, მას მერე რაც გავხდით Homo sapiens, მოდი ასე ვთქვათ, მას მერე რაც გაგვიჩნდა ცნობიერება, რაღაცნაირად მუდმივად ვახერხებთ ცოდნის დაგროვებას. ანუ რო წარმოვიდგინოთ რაღაც ცხოველი ცოდნა შეგომავს ის, მან იცის გარემო, რომელიც მისთვის მეტნაკლებად ცნობილია და ამ რაღაცა ფარგლების იქით გარემოს შესახებ, ანუ ცოცხალმა ორგანიზმმა რაღაცები არ იცის. ის რაც არ იცის, არის საშიში. რეალურად ჩვენ საფრთხე გვემუქრება მაშინ, როდესაც ვეკონტაქტებით იმ ნაწილს სამყაროსი, რომლის შესახებაც წარმოდგენა არ გვაქვს. და აქ აიქ მუდმივად ჩვენ გვიწევს ცდის და შეცდომის გამოყენება იმისთვის, რომ მომავალში დავასკვნათ, რომელი სტრატეგია, რა მოქმედების სტრატეგია იქნებოდა ჩვენთვის ღირებული. ჩვენ რო ცხოვრობდეთ სასრულ სამყაროში, სადაც ყველაფერი ვიცით რეალურად, ხო? შეიძლებოდა რომ ამის საჭიროება არ ყოფილიყო, მაგრამ უბრალოდ ასია სამყარო მოწყობილი, რომ რაც ჩვენ უფრო მეტ ცოდნას ვაგროვებთ, მით უფრო მეტად ხვდებით, რომ მით მეტი რამე არ ვიცით. და იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ ახალი ცოდნის დაგროვება, ჩვენ გვიწევს თითოეულ ადამიანს, აქ არ არის საუბარი რაღაც მეცნიერულ კვლევაზე. აქ საუბარია იმაზე, რომ თითოეულ ადამიანმა უნდა მოახერხოთ, გავაკეთოთ არჩევანი და მათ შორის დავუშვათ შეცდომა. ზუსტად შეცდომის დაშვების შესაძლებლობა გულისხმობს თავისუფლებას. ანუ თავისუფლება არის ჩვენი პოტენციალი, გამოვიცნოთ რა იქნება უცნობ გარემოში, სწორი და არასწორი. და როდესაც ვერ ვიცნობთ ამ შეცდომაზე ჩვენ პასუხს ვაგებთ, ხოლო როდესაც ვიცნობთ, ეს ცოდნა ფაქტიურად ჩვენს პოპულაციაში გროვდება და შემდგომში, აი როგორც მერანიროა ბარათაშვილის ლექსი რა, ანუ შენს გზალს თუ რაღაც აი იაგო დამეხმარება მაგაში, ის მაინც არ ჩაივლისო, ხო? რაღაც უყალოდ მაინც არ ჩაივლისო. ანუ ის მცდელობა, რომ ჩვენ რაღაცა გავიგოთ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამ მცდელობას თავად შეიძლება შევეწიროთ, ან ჩვენთვის ეს არ იყოს კონკრეტული შედეგის მომტანი, ეს შედეგის მომტანი იქნება საზოგადოებისთვის ნებისმიერ შემთხვევაში, იმიტომ რომ არასწორი ნაბიჯიც არის ინფორმაცია იმ შესახებ, თუ როგორ არ შეიძლება მოიქცეთ. და ეს ამ ნაბიჯზე ცხადია პასუხს აგებს ის ადამიანი, რომელმაც ის გადადგა დამოუკიდებლად, მაგრამ ეს ხდება კაპიტალი ყველასთვის, მთელი საზოგადოებისთვის. და როდესაც ჩვენ თავისუფლებაზე ლაპარაკობთ, ყველაზე ხშირად და ყველაზე რელევანტური ამ საქმეში არის თავისუფლების არა ფიზიკური შეზღუდვა, რომ ვიღაცა ბორკილებს დაგვადებს ან სადმე გამოკვეტავს, არამედ ჩვენი საზოგადოებისთვის ხდება თავად საზოგადოება, ანუ ინდივიდი და თავად საზოგადოება. იმიტომ რომ საზოგადოებას აქვს კონკრეტული დადგენილი წესები, ანუ ფიფეთ ჩამოყალიბებული წესები. ამას ხშირად ეძახიან ტრადიციებს, ხშირად ეძახიან რაღაც ინსტიტუციურ მოწყობას, სხვადასხვა ლამაზ სახელებს არქმევენ ხოლმე. მაგრამ სინამდვილეში ამის შინაარსი გახლავთ ეს, რომ ჩვენ ბევრმა ადამიანმა ბევრი წლის განმავლობაში სადა სხვადასხვა ქცევის სტილი და ის ქცევები, რომელიც დაიფილტრა და დარჩა, არის ის ქცევა, რომელიც ყველაზე ნაკლებად იწვევდა უარყოფით შედეგებს. ანუ ეს ზოგადად იწვევს საზოგადოების კონსერვატიზაციას. კონსერვატიზაცია ნიშნავს, როდესაც საზოგადოება არის კონკრეტული წესებით და ტრადიციებით მეტად შებოჭილი. და როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ინდივიდის თავისუფლებაზე, ინდივიდის თავისუფლება უპირისპირდება რეალურად საზოგადოების, მოდი ასე ვთქვათ, განვითარების საღაზრს.
რატო? იმიტომ რომ ჩვენი ინდივიდების გადაწყვეტილებები ყოველთვის სწორი არ იქნება. ხო გესმის? ანუ ხშირად შეგვეშლება. და ამ შეცდომის გამო ჩვენ დავზარალდებით. და აი ახლა რაც თქვა ჩვენს გარშემო ვითარდება, ახლა უბრალოდ აი ეს კონცეფცი რაც მე შევეცადე რომ ძალიან ზოგადად, ძალიან ზოგადად მე თქვა, ჩვენ შეგვიძლია შევხედოთ კონკრეტულ პრაქტიკულ მაგალითებს. რა ხდება, ხო? ძალიან ბევრი ისეთი წესი გვაქვს საზოგადოებაში, რომელიც კონკრეტულ ადამიანს კონკრეტულ, ну, როგორ გითხრათ, ერთ ინდივიდს, მოდი ასე ვთქვათ. ხშირად კონკრეტულ შეზღუდვებს უწესებს. ამის ძირითადი მაინც ყველაზე სტიპ სხვილი ინსტიტუტი, რომელიც უკვე 21 საუკუნეში არის ადამიანების თავისუფლების შემზღუდვი, ანუ საზოგადოების ყველაზე, ასე ვთქვათ, წყალებში ლეგიტიმურად წარმომადგენელი გახლავთ სახელმწიფო. ანუ ის, ვინც წარმოადგენს საზოგადოების უმრავლესობას. ყოველში ლეგიტიმაცია ასეთია. და საზოგადოების უმრავლესობის ლეგიტიმაციით შესაძლებელია, რომ ჩვენი არჩევანები მუდმივად შეიზღუდოს. ეს იქნება შეზღუდვა სხვადასხვა მოტივებით. მოტივი ესეთი, რომ ვთქვათ, რაც თქვენთვის ძალიან კარგად არის ცნობილი ნარკოპოლიტიკასთან მიმართებაში, ხო? რომ ვიღაც ადამიანები თვლიან, რომ კონკრეტული ქმედება ადამიანის შეიძლება იყოს მისთვის, ან ვიღაცისთვის კიდევ საზიანო და იმის გამო, რომ ეს ზიანი ზოგადად იქნას აცილებული, კონკრეტულ ინდივიდს შეიძლება შეეზღუდოს თავისუფლება. თავისუფლება მოიქცეს ისე, როგორც მას მიაჩნია სწორად. ეხლა წარმოიდგინეთ, ესეთი არის იგივე ნარკოპოლიტიკასთან მიმართებაში, არ ვიცი, იგივე ეკონომიკურ საკითხებთან უამრავთან მიმართებაში, განათლებასთან მიმართებაში, აი თქვენაც კითხვა დასვით, ზუსტად ანალოგიური თემაა და ყოველთვის ეს რამე რაღაცა ჩვენი რაღაც საქართველოს პრობლემა კი არ არის ზოგადად, ხო? ეს არის კაცობრიობისთვის დამახასიათებელი პრობლემა. სადღაც მაგალითად ვთქვათ ევროპაში და ვთქვათ ბრიტანეთში და შემდგომში ამერიკულ შეერთებულ შტატებში დროის რაღაცა მომენტში შეიქმნა ისეთი სახელმწიფო, რომელსაც ამერიკის შეერთებულ შტატებზე ვიძახი, რომელიც პრინციპებში ჩადებული იყო, რომ ეს კონკრეტული სახელმწიფო არის თავისუფალი ადამიანების მიერ შექმნილი და აშენებული და თავისუფალი ადამიანი არის პრიმატი. მაგრამ ეს მართლაც შემთხვევითი ამბავია, ამერიკის გარდა არც არ მომხდარა რეალურად. მხოლოდ ამერიკაში მოხდა. ანუ ჩვენ რო შევხედოთ კაცობრიობის ისტორიას, ამერიკული მაგალითი არის გამონაკლისი. და შესაბამისად ამერიკულმა მაგალითმაც უფრო დიდი გავლენა იმოქმედა მომავალში დასავლეთ ევროპაზე და იმ თავისუფლებებზე, რომელიც დასავლეთ ევროპაში არის. და ზუსტად აი ამ კონკურენციამ მოიტანა ის, რომ პიროვნული თავისუფლებები მნიშვნელოვნად გავრცელდა დასავლეთ სამყაროში და მისთვის დამახასიათებელ ნიშანთვისებად ითვლება. მოდი, ესე ვთქვათ, ანუ თუ ჩვენ ახლა ხედავთ, რომ ერთის მხრივ ერთმანეთს უპირისპირდება ადამიანების ტრადიციული გამოცდილება იმის შესახებ, რა მოქმედება არის მეტნაკლებად უსაფრთხო შედეგის მომტანი და ამის გამო ყალიბდება ტრადიციების და ინსტიტუტების და მეორე მხრივ ყავს ადამიანი, რომელსაც აქვს უფლება თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება თავის ცხოვრებასთან მიმართებაში. აი ეს ორი კონცეფცია ერთმანეთს ეჯახება და რეალურად ბალანსი ამ ორ შორის, იმიტომ რომ შეუძლებელია რომ ყველა, ანუ არ არსებობს არანაირი ინსტიტუტი, არანაირი ტრადიცია, არანაირი დამკვიდრებული წესი. ეს ხო წარმოუდგენელია რომ ადამიანების საზოგადოება ესე ფუნქციონირებს, ხო? ნებისმიერ საზოგადოებაში ძალიან სწრაფად ყალიბდება ხოლმე გარკვეული წესები, სრულიად უცხო ადამიანები, სხვადასხვა კულტურის წარმომადგენლები ერთად რომ შევკრიბოთ და ამ ერთად შეკრებილ ადამიანებში ძალიან სწრაფად ჩამოყალიბდება გარკვეული მოქმედების წესები, მოქმედების წესები. და ამას დაემორჩილებიან ადამიანები. თუმცა რაც გულისხმობ, რომ ჩვენ შეიძლება წავიდეთ ესე ორი მიმართულებით, ხო? ერთი მიმართულება არის, რომ აი მაგალითად რაც გააკეთეს ამერიკელებმა თავის დროზე 18 საუკუნეში და აი თქვათ 20 საუკუნის რეჟიმები. როგორი რეჟიმები? როგორიც იყო
ჰიტლერის გერმანია, სტალინის რუსეთი, მაოს ჩინეთი, აი ასეთი ტოტალიტარული ქვეყნები, რომლებიც ძალიან საინტერესოა, რომ მთელი მე-20 საუკუნე ჩვენმა მშობლების თაობამ, განსაკუთრებით მეც კი, მოვესწარით აი ამ უზარმაზარ დაპირისპირებას ორ სამყაროს შორის. წარმოიდგინეთ, რა მხელა მასშტაბის რისკზე მივდიოდით, რომ და ვარ ჯერ კიდევ ამ რისკის ქვეშ ალბათ, რომ სამყაროში აი ისეთი მდგომარეობაა, როდესაც ორი დიდი იდეოლოგია, ხო რეალურად ერთი იდეოლოგია, რომელიც ამბობს, რომ შესაძლებელია ადამიანების მართვა და ადამიანის როლი არის ემსახუროს საზოგადოებას, შესაბამისად ტოლობის ნიშანი იდება სახელმწიფოს თან. და ყველა ტოტალიტარულ სახელმწიფოში, ყველა ავტორიტარულ სახელმწიფოში ეს იდეა დომინირებს. აგერ ჩინეთი რო ავიღოთ, თანამედროვე ჩინეთი, ხო? თანამედროვე ჩინეთში დღესაც, მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკური თავისუფლებები უფრო მეტია შეიძლება ვიდრე მაგალითად დასავლეთ ევროპაში, ადამიანის უფლებების თვალსაზრისით, აი ეხლა ინერგება, ახალი ჩვეულებრივი ეხლა ხდება ეს ამბავი. ესეთი შეფასების სისტემა მოქალაქეების, ანუ ფაქტიურად მოქალაქეს აქვს ელექტრონული ID და ნებისმიერი მისი გადაადგილება მონიტორირდება კამერების მიერ, მისი ნებისმიერი შესყიდვა, თქვათ რაღაცის ყიდვა მაღაზიაში ფიქსირდება და მაგალითად თუ ადამიანი ყიდულობს ალკოჰოლურ სასმელს, მას აფასებენ ჭყალებში დემოკრატიულად საზოგადოების სხვა წევრები და ამბობენ, ეს ქმედება მოსაწონია თუ არ არის მოსაწონი. ანუ რეალურად ჩინელებს აქვთ ახლა რეიტინგი, სოციალური რეიტინგები ქვიათ. იცით ამის შესახებ, ხო? აგინახიათ? ნუ დიახ, ანუ სისტემა არის ცენტრალიზებული, სადაც აი წარმოიდგინეთ, ქუჩაში დადიან ადამიანები, კამერები მათ ჩოლოთ აფიქსირებს, შედის მაღაზიაში, რამეს ყიდულობს, ყველა მიცის რა იყიდა ამ ადამიანმა, რა ფილმი ნახა, რომელი წიგნი წაიკითხა, ასე შემდეგ, ასე რაში მიიღო მონაწილეობა, სპორტულ ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა თუ რა, აი რა გააკეთა. ნორმალი ბრიტანულ სერიალს უყურეს მაგალითად და დააკოპირებს კი, ანუ სერიალებს მე არ უყურებ, მაგრამ ვიცი რომ მსგავსი ფილმი არსებობს, მაგრამ ეს უბრალოდ ფაქტია, რეალური ამბავია და აი მიმდინარე პროექტის შესახებ გიყვებით, რაც ახლა ინერგება ჩინეთში. ხო, ხო და ეს მაგალითი მოგიყვანით, რატო? რომ წარმოვიდგინოთ უზარმაზარი განსხვავება, რას ნიშნავს ადამიანი, რომლის პიროვნული ავტონომია არის დაცული და წარმოვიდგინოთ მეორე რადიკალური მაგალითი, როდესაც საზოგადოება იმდენად აშიშვლებს ინდივიდს და მას ხდის საზოგადოების სხვა წევრების შეფასების ობიექტად. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება დამოკიდებულებაში, როგორი დამოკიდებულება აქვს თანამედროვე, ძალიან ტექნოლოგიურ და მომავალში ალბათ ძალიან მალე ალბათ სოფლიოში ყველაზე მდიდარ სახელმწიფოს ჩინეთს, როგორი დამოკიდებულება ექნება მისი მოქალაქეების მიმართ და მაგალითად ის, რომ ჩვენ იმის გამო რომ ღარიბები ვართ, იმის გამო რომ ტექნოლოგიები ისეთი არ გვაქვს, იმის გამო რომ ჩვენთან სახელმწიფო ისეთი ძლიერი არ არის როგორც ჩინეთში, ბევრი მიზეზის გამო ჩვენ შეიძლება უბრალოდ გავაკეთოთ არჩევანი, სადგურჩევნია ცხოვრება, თუნდაც წარმატებულ, თუნდაც შეძლებულ, მაგრამ მსგავსი კონტროლის განმახორციელებელ საზოგადოებაში ერთ ადამიანზე, თუ ჩვენ გვირჩევნია რომ რაღაც თვალსაზრისით ჩვენ ვიყოთ ავტონომიური ები შევინარჩუნოთ ეს ავტონომიურობა და ჩვენს გადაწყვეტილებაზე თავად გავხდეთ პასუხისმგებლები. და ეს იდეა, რომ ადამიანები არიან მოდი შტერებს ვიტყვი, ნუ შევეცდები, მოდი შეხედავ რა ადამიანს, როგორც რაღაც სახში ვლაპარაკოთ ჩემს შვილებთან, ბავშვებთან, აი ესე დაგელაპარაკებით თქვენს. ანუ ერთი მიდგომარია ესეთი და მეორე მიდგომა, ანუ ჩემი წარმოდგენით თუ ბევრად უფრო ჩემთვის მისაღები ადამიან და არა მარტო ეს მისაღები, არამედ მათ შორის აი ის რომ მე ეკონომიკაზე ვლაპარაკობ, ან ზოგადად ეკონომიკაზე ვლაპარაკობ და რაღაცა. ეს დამტკიცებული გვგონია ჩვენ სოფლიო პრაქტიკით. რას ნიშნავს თავისუფალი ადამიანების საზოგადოება? რა განსხვავებას ვიღებთ საზოგადოებებს შორის, რომელიც ეფუძნება ერთ იდეას და მეორე იდეას? და მეორე, ანუ ეს იდეა გახლავთ ის, რომ
მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყველანი ერთმანეთისგან განსხვავდებით, მიუხედავად ჩვენ რომ უნიკალურები ვართ, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან ხშირად ვწდებით, გვეშლება, შეცდომებს უშვებთ. მიუხედავად ამ ბევრი რაღაცების, რომელი საზოგადოებას აქვს უფრო წარმატების მეტი შანსი? საზოგადოებას, რომელსაც არავინ არ აკონტროლებს და ამ საზოგადოების წევრებს დამოუკიდებლად შეუძლიათ საკუთარი გადაწყვეტილებების მიღება, თუ იმ საზოგადოებების, რომელშიც ითვლება, რომ ადამიანები უფრო ჭკვიანმა ადამიანმა, ექსპერტებმა, პოლიტიკოსებმა, არჩეულმა ვიღაცებმა მათ აი ეს კონკრეტული თანამდებობა თუ რეგალია აძლევთ უფლებას სხვა ადამიანების მართვის, სხვა ადამიანების მოქმედებების კორექტირების. და თავიდან რომ დავიწყე საუბარი, გახსოვთ თუ ამბობდი ესეთ რამეს, რომ თავისუფლება არის შეცდომის დაშვების უფლება. და მე ვამბობდი ასევე, რომ ყოველთვის, იმიტომ რომ სამყარო ასეა მოწყობილი, როგორც არის მოწყობილი, ჩვენ გვექნება არე, სადაც ჩვენთვის ცნობილია, ანუ ჩვენ რას ნიშნავს, რა არის ცნობილი? ჩვენ შეგვიძლია რაღაცების პროგნოზირება. ეხლა, მაგალითად, მე რადგან აი ეს გარემო ჩემთვის ცნობილია, თქვათ, ვიცი, რომ მე რომ შტეპსელში შევყო თითები, დენი დამარტყავს. ანუ ეს ვიცი. ამიტომ თქვათ, ამ მოქმედებას არ ჩავ დივარ და ასეთ სავალულო შედეგს ვიცილებ თავიდან. მაგრამ შეიძლება მე აღმოჩნდე ისეთ გარემოში, სადაც ჩემთვის ყველაფერი უცნობია. და იმისთვის, რომ მე ამ გარემოში გადავრჩე, პირველად რას ვაკეთებ? პირველად მეშინია, როგორც უცხო გარემოში ხვდები, რომ რაღაცა საფრთხე მომკლავს. ამიტომ ჩვენ ისე ვართ, როგორც ორგანიზმები მოწყობილი, რომ პირველი რასაც ვაკეთებთ, შეშდებით. ანუ პანიკა რასაც აკეთებს, ანუ მარჯვენა ნახევარსფერო ჩვენი ტვინის რასაც აკეთებს, არის გვამზადებს საშიშროებისთვის. და საშიშროებისთვის პირველი რაც უნდა გააკეთო, უნდა გაშეშდე და დააკვირდე, რა ხდება შენს გარშემო, რამე უშუალო საფრთხე გემუქრება თუ არ გემუქრება. შემდგომში რასაც აკეთებ, თუ გადარჩი და იმ წუთში თავში რამე არ მოხვდა, იწყებ exploration, ანუ გამოძიებას, ანუ გარკვევას სათხარ და ხდება შენთვის რაღაცები ნათელი. ანუ მიდიხარ და ზღვარზე გადიხარ უცნობსა და ცნობილ შორის, ანუ აკვირდები და იკვლევ შენს გარემოს. ანუ ჩვენი მთელი ცხოვრება და მთელი ადამიანების მოქმედება და არა მარტო ადამიანების, ცოცხალი ორგანიზმების დახვედრა სტრატეგიულად ერთნაირია. და ზუსტად იმ მომენტში, როდესაც გარემო ჩვენს გარშემო შეიცვლება და ჩვენ არ გვექნება თავისუფალი მოქმედების შესაძლებლობა, ანუ შეცდომების დაშვების უფლება, ნიშნავს იმას, რომ ნაცვლად იმის, რომ ჩვენი ადამიანების პოპულაციიდან ვინმე დაიღუპოს შეცდომის გამო, ჩვენ ყველას გვემუქრება საშიშროება. და ეს არის მაგალითად აი განათლების თემაში ძალიან მნიშვნელოვნად გასაგები. ჩვენ რომ მაგალითად კონდეს ბევრნაირი სისტემა საგანმანათლებლო, ბევრნაირი სკოლა, ბევრნაირი უნივერსიტეტი, სხვადასხვანაირი ტიპის მეთოდებით, ანუ სხვადასხვა ტიპის განათლება, სადაც გამოიყენება განსხვავებული მეთოდები, გამოიყენება განსხვავებული პრინციპები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ ჯერ ერთი რომ გარკვეული პერიოდის მერე დავინახავდით, რომელი განათლების სისტემა უფრო ეფექტური, ანუ რომელი გვაძლევს უკეთეს შედეგს, ჯერ ამას გავარკვევდით. მერე თუ ვინმე შეცდომას დავუშვებდა, ამ შეცდომას თავის თავზე იწვნევდა კონკრეტულად ის ადამიანი, რომელმაც ეს შეცდომა დაუშვა. მაგრამ როდესაც ჩვენ თავისუფლება არ გვაქვს და მაგალითად როგორც განათლების შემთხვევაშია, მხოლოდ ერთი განათლების სისტემა გვაქვს, ყოველგვარი განსხვავების გარეშე შენ რაღაც როგორი უნარით, როგორი ნიჭით დაიბადე, მიუხედავად ამისა, რა მიდრეკილებები გაქვს და ასე შემდეგ. გამოდის, რომ ამ განათლების სისტემაში დაშვებული შეცდომა ერთნაირად ეხება ყველას. ანუ აქ თუ შეცდომა დავუშვით, ტოტალურად ყველას ვეხებით, ყველა მოსწავლეს, ყველა ბავშვს, ყველა სტუდენტს, მთელი ქვეყნის მასშტაბით. ანუ აი ამაში რაც ახლა მე აღწერე, მდგომარეობს ის, რომ ჩვენ უნდა გავარკვიოთ ესეთი რამე. ანუ იდეაში გასარკვევიც არ არის, თუ ჩვენ გვჯერას აღიაზრეს და ლოგიკის გასაგებია, რომ ძალიან ძიმია, როდესაც პიროვნულად შეიძლება იყოს ტრაგედია, ნებისმიერი შეცდომა ადამიანისთვის. მაგრამ როგორც საზოგადოებისთვის ტრაგედია არის, როდესაც შეცდომას უშვებთ ყველასთან მიმართებაში.
მაგალითად ახლა თქვენო გითხოთ რა. თქვენო გითხრათ. რა თავისუფლებას შეუზღუდავდით ერთმანეთს? ანუ რაში არენდობდით ერთმანეთს? რას არ არის გაკეთებას არანდობდით ერთმანეთს? ესაც სად გადის თქვენთვის აი ამ თავისუფლების ზღვარი, როდესაც თქვენ ლეგიტიმურად მიგაჩნიათ სხვა ადამიანის მიმართ ძალადობა. ანუ ეს ძალადობა როგორ ხდება, რომ ჩვენ ხო რაღაც ერთი ერთზე არ მოქმედებთ, ანუ შუაში გვაქვს ესეთი ვირტუალური სისტემა, ხო, ვირტუალური სისტემა, რომელიც არის ჩვენი ინსტიტუტი, ესე იქნება რაღაც დემოკრატიული სახელმწიფო იქნება, მეფე გვეყოლება, იმპერატორი თუ არ ვიცი რაღაც თემური წყობილება გვექნება. ინსტიტუტი ადგილზეა, ანუ ყველა საზოგადოებაში არსებობს რაღაცა ინსტიტუტები, რომლებიცშიც ეს ანუ რომლითაც ეს საზოგადოება რაღაც რუტინულად ფუნქციონირებს, ხო? და ამ ინსტიტუტების მეშვეობით ჩვენ ყოველთვის ვახერხებდით, ადამიანები ვახერხებდით ერთმანეთის თავისუფლებების შეზღუდვას. ეხლა დღევანდელი თემის საგანი არ არის რომელია სამართლიანი და რომელი უსამართლო და რანაირად და რომელი რაღაც მეფე უფრო სამართლიანია თუ არჩეული პრეზიდენტი თუ არჩეული პრემიერ-მინისტრი, მაგაზე არ არის საუბარი. ნებისმიერ შემთხვევაში ეს ინსტიტუტები მოწოდებულია იმისთვის, რომ უმრავლესობის ნება განხორციელდეს. და თუ უმრავლესობის ნება განხორციელდება, ესე იგი ვიღაცასთან მიმართებაში უნდა განხორციელდეს, ხო? აი წარმოვიდგინეთ, ეს მართლა კითხვა მაქვს და მინდა რომ რაღაცნაირად თქვენ ცოტა მარტო მე არ ვილაპარაკო, რაღაცნაირად დისკუსიაც გქონდეს, დიალოგის რეჟიმიც იყოს, თუმცა მე შეიძლება კითხვა-პასუხის რეჟიმზე გადავიდეთ და მაშინ ვილაპარაკოთ, მაგრამ აი წარმოვიდგინეთ, რა არის ის, სადაც თქვენ თვლით, რომ მორალურად გაქვთ უფლება სხვა ადამიანებს შეუზღუდოთ არჩევანის თავისუფლება? რა არის ეს? ბატონო, არა, არა, რაღაც კონკრეტულ შემთხვევას გეკითხებით, რომ აი ასეთ შემთხვევაში კაცო, აი ჯობია რომ რაღაც ადამიანები სუ ესე იქცეოდნენ, აი რაღაც. არა, არა, ეს დილობის ნორმებია. აი მაგალითად, ეხლა თქვენ ხო მე არ მაძლევთ საშუალებას, ანუ რეალურად თქვენ ყველანი ხართ ჩემს წინააღმდეგ და მეუბნებით, რომ ჩემი შვილი ისე უნდა გავზარდო, როგორც თქვენ გინდათ. მე ვიძახი რომ არ მაინტერესებს, არ გეთანხმებით და არ გავზდი. ანუ ხო სინამდვილეში აი ეს სტორი მიდის ჩვენ შორის, ხო? ეხლა მიუხედავად იმისა, რომ თქვენ შეიძლება გირჩის ჩემზე მაგარი მხარდამჭერი იყოთ, ან ძალიან მოგწონდეთ თავისუფლება და ასე შემდეგ, ნებისმიერ შემთხვევაში მათ შორის ჩემი სახელითაც კი, ანუ ყველა სახელით ეგეთი მოწყობა გვაქვს. ანუ მაგას არ აქვს მნიშვნელობა, ეთიკის ნორმებზე და ზრდილობაზე არ არის აქ საუბარი. კონკრეტულად თქვენ მე მიშლით ცხოვრებაში ხელს. და რადგან მიშლით ხელს, ანუ ამ კონკრეტულ საკითხში, ხო შეიძლება ამში მითხრათ, რომ არა, არა, ამაში არ უნდა შეგიშლიდეთ ხელს, მაგრამ აი არსეოს რაღაცა საკითხი, სადაც მე მგონია, რომ შენც ესე უნდა მოიქცეო, როგორც ჩვენ ვიქცევით. რა საკითხია მეთქე ეს ისეთი, სადაც თქვენ გძნობთ მორალურად თავს გამართებულ, გამართულად, რომ აი ესეთი დავალება მომცეთ. თავშოთ თქვენ მიიღეთ ესეთი კანონი, რომელიც ხალხისთვის არ არის კარგი. მე კრას ნიშნავს. არა, არა, მე ამ შემთხვევაში ადამიანი ვარ. მე ამ შემთხვევაში ვიღაცა პოლიტიკოსი კი არა ვარ. მე ვარ ვახო მეგრელი ადამიანი ვარ, დავბოდიალობ ჩემთვის, შვილებს ვდი, რაღაც ბაზარში დავდივარ, ვიღაცებს რაღაცებს უკეთებ. ანუ ჩაოლებროთ, ანუ ეს თქვენ სხვა გაწახვედით, მე რაღაცა ვერ მიგახვედრეთ. დიახ, სვანეთში რომ მოხდა რა, ოჯახი რო იყო ამ мама რო ბავშვს აღშეთ და დიახ. მაგალითად ცოტი სიმბოლიკა ვიკრავს ჯობია. აი მაგალითად რა, მაგალითად რა, რას იზავთ? ბევრი რაღაც არ ვიცით ხო? მე კი აღმოვხო ის мама პანი ყან მართალი იყო რა. მართლა ძალიან ისე დასაფიქრებელი სიტუაცია იყო რა. ნიდაპი ჩემზე ან ვიღაც ხვაზე აძალადოდა ხო მისი მოქმედებით ხედებით და სულწოვან ბავშვე გიცხადა ხო სულწოვანებიც იყო. კი, 22 წლის გოგონაზე ბატონო, სულწოვან პიროვნებასო თავისუფლებას უსწრებდა, ეს უკვე დანაშაულია რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემი აზრით რაღაც დონეზე მაინც და ჩაიერის საზოგადოება, იმიტომ რომ აშკარად ის არასულწოვანი ბავშვებიც ისე ყავდა რა, ანუ საზოგადოებას მოწყვეტილი და ისე დიდა და თავისუფლებას მოწყვეტილი, თავისუფლებას მოწყვეტილი, ანუ ელემენტარული არჩევანის საშუალებას უფლებასაც აუტოებ და ხო, ანუ მეც მართლა ხა იაგოსი არ იყოს, უბრალოდ ტელევიზორში მაქვს მხოლოდ ეს кейსი ნანახი, ზუსტად არის. მაგრამ აი წარმოიდგინეთ, რომ ესე იგი თქვენ ახლა რაც ბძანეთ ჩემი აზრით, ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანი მიუხედავად იმისა, რომ შვილი იყო, არ იყო შვილი, მაგრამ შეშობა არ აქვს, სხვა ადამიანს, ამ შემთხვევაში მის შვილს, მაგრამ ზოგადად სხვა ადამიანს თავისუფლებას უზღუდავდა. თქვენ მაგას აპროტესტებთ რეალურად? ხო, რეალურად. თქვენ რეალურად მაგას აპროტესტებთ ნებისმიერ შემთხვევაში. და მე ამ შემთხვევაში პირიქით გეუბნებით, რომ აი მაგალითად მეთქი სიტყვაზე აი შეგვიძლია ჩამოვთვალოთ. მე რომ მაგალითად ეხლა არ ვიცი, აი ეხლა გავაძრო ბაიანი და ჰეროინი გავიკეთო.
ხო, უზდალობა იქნება, ცუდი იქნება, რაღაც ესეთი იქნება, ისეთი იქნება, მაგრამ ანუ ეს თქვენ ზოგადად მეთქი, აი მოგცემთ ჩემი დაშჯის შესაძლებლობას, ან მორალურად გამამართლებთ საკუთარ თავს. ხო, კი, შეიძლება დაშჯის სურვილი მოგცეთ, ახლა მე შეიძლება ცუდად მოვიქცე ზოგადად რა და რაღაცები გავაბრაზო. მაგრამ თუ არავის წაფე დამიშავებია, კონკრეტულად არავის სხვა ადამიანისთვის არანაირი ზიანი არ მიმიყენებია ჩემი მოქმედებით. არსებობს რაიმე ლეგიტიმაცია, რომ ამის გამო სხვა ადამიანი დავჩაგროთ თუ ვიძალადოთ მასზე, მოდი ასე ვთქვათ, საზოგადოების სახელით რა. მაგალითად არ უნდა მოხდეს ეს მოწევა, რაც იქნება, არასულ წონ მოუშვებთ ეს. ეე, გავიგეგაც. ერთად. ვინ ჩემი შვილების თანდასწრებით რომ მოუწეს შეიძლება? ან განსხვავება თქვენ შვილსა და ჩემ შვილს. ხო და აი მაგალითად ჩემი შვილი მიკეთებს ხოლმე ზოგად ჯოინტებს. ძალიან უყვარს ჩემთვის ჯოინტების გაკეთება, კარგად არ გამოზდის. და სულ ჩხუბობ რომ ნუ მიფუჭებ მეთქი რა. ხო და ანუ თქვენი აზრით, ეხლა მე დასაჯელი ვარ? შეიძლება მორალურად მოგეჩვენოთ და ისე კი ანუ ის თვის რომ დასაჯელი არის გინდა და თა ხოდა ანუ მე ახლა ზოგადად გელაპარაკებით რაღაცებზე ამიტომ წამოვედი ახლა კონკრეტიკისკენ რომ მინდა რომ ეს ამათ შორის ერთმანეთთან კავშირი დავინახოთ რამენაირად რომ მე რაღაცებს რომ ლაპარაკობ იმაზე კი არ ლაპარაკობ იმიტომ რომ ის სიტყვები მიყვარს ჩემი პრობლემა ყოველდღიური პრობლემაა ამით ცხოვრობ ანუ დღევანდელ მაგალითად ჩვენ როცა იაგო და ზურა და მე რომ ვაპროტესტებ რაღაცებს რომელიც შესაძლებელს ალბათ თქვენ სადღაც ხსმენიათ ან Facebook-ზე გინახავთ და ჩვენ ცოტა ხნის წინ რამოდენიმე დღის წინ ლაპარაკობდით თუნდაც იმაზე ხარაც თქვენ ძანეთ რა რა კანონ პროექტი შემოაქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ კონკრეტულ თავისუფლებასთან მიმართებაში და ზუსტად იქ მე მეუბნება ამას ანუ აგერ ბათუმში აგერ მეზობლად ბატონმა იაგო და ჩვენ ხო მოვიგეთ ეს სასამართლო თითქოს ხო თითქოს ხო დავამტკიცეთ რომ რაღაცის უფლება ადამიანს აქვს ეს ჩვენ მაგალითზე მოხდა მაგრამ სინამდვილეში თითოეული თქვენთაგანის ნაცვლად გავაკეთეთ ეს და რომ ყველა ადამიანს აქვს რეალურად ეს რისი საშუალებაც მოქალაქეს აქვს რომ მიიტანოს საკონსტიტუციო სასამართლოში ხო ჩვენ დავამტკიცეთ რომ ეს უფლება გვაქვს და ამის ინტერპრეტაცია აი როგორ მოხდა ამის ინტერპრეტაცია იმ ადამიანების მიმართ მიერ, ვისაც თავისუფლება განსხვავებულად ესმის. ანუ ამას გულისხმობ, ანუ ამ ადამიანებმა ეს სრულად განსხვავებულად გაიგეს და აი თქვენ რაც ძანეთ ახლა რაღაც არასრულ წლებთან მიმართებაში. მაგალითად მე ჩემს შვილებთან ერთად დიდი ხნის აი ჯერ კიდე პატარები რო იყვნენ, დავიწყეთ, არ ვიცი, როგორ გაჩნდნენ ისინი სამყაროში, ამის შესახებ მარტივი რაღაცების სწავლა. რადგან მათიციან რომ მე ციცი დაბადებულები არიყვნენ, მე რომ მარიხვანას ვეწეოდი, კანაფს ვეწეოდი და სხვა არაფერს არ ვეწევი, ანუ უბრალოდ სხვა არაფერ რაღაცას ალკოჰოლს არ ვსვავ, სხვა ნარკოტიკები არ მიყვარს, დიდად რასაც მძიმე ნარკოტიკებს რო ეძახიან, მაგრამ ეს კანაფი მიყვარს, ხო? ამის გამო არასოდეს პრობლემა არ შემქმნია ცხოვრებაში. არასოდეს არავის არ დაუჭერი ვარ, არასოდეს არავის არ მოუშარდინები, არაფერი არ მომხდარა. უბრალოდ მთელი ჩემი ცხოვრება გავატარე ასე, ანუ რაღაცნაირად დამოკლეს מחვილის ქვეშ ვიცხოვრე, თქვენ ხელა როცა ვიყავი, რაღაც ბერეც, ანუ მინისტრის მოადგილეც ვიყავი და ჩავლებრათ მოვიხმარდი, როდესაც დამქირავებელთან ვიწყებდი სამუშაოს პირველს ვეუბნებოდი, შენთვის თუ პრობლემა რო იცოდე, რომ ეს ესია და მე რო რაღაცა უხერხულობა არ შეიქმნას რა, მე ასე ვიქცევი. და ის წესები, რომელიც მაგალითად თქვენ ამბობთ, რომ აიმასთან არასრულწლოვანთან ერთად ამის გაკეთება, ეს ხო იმას ნიშნავს, რომ მე იდეაში ამორალურ საქციელს ჩადივარ. ხო მაგას ნიშნავს, ანუ რეალურად რაღაცა თქვენ ამას აფასებთ ნეგატიური კუთხით და აი ეს ნეგატიური შეფასება გაძლევთ თქვენ მორალურ საშუალებას, მორალურ შესაძლებლობას, რომ სხვა ადამიანებზე თქვენი აზრით იზრუნოთ, როგორც არის მაგალითად არასრულწლოვანი, ხო? და აი იმის ხათრით შეიზღუდოს ჩემი თავისუფლება. ხო მიხდით, რასაც ვთქვიობდი რომ ამახსნა. ანუ შეიძლება არასრულწლოვანს სულაც არ უნდა მოხმარება. მაგრამ მაგალითად პოლიტიკოსი და ანუ ეკრანზე ვინც ჩანს ადამიანები თვითონ ჩვენთვის ბავშვებისთვის კოლეჯის მოსწავლეებისთვის არის ცოტა მისაბაძი პიროვნება და ვცდილობთ რომ ანუ მივბადოთ და ცხოვრების სტილი არ გვექცეს ის რომ შემდგომში ჩვენ ვიყოთ იმ ადგილას. ეს ბავშვობის პერიოდში და როცა ხედავთ რომ ის ადამიანები ჩვენ ასე მოგწონს ამას აკეთებს, ანუ სურვილი გვიჩნდება რომ ჩვენც გავაკეთოთ, მაგრამ არა იმიტომ რომ ეს ჩვენ გვინდა, არამედ იმიტომ რომ ის აკეთებს და თუ ამას ჩვენ გავაკეთებთ, ჩვენი
მასაც მივაწერ. ან ეს ზვარი უნდა მოხდეს, გავლება რომ ბავშვმა ასე არ იფიქროს და ეგ ვიცი პრობლემა, აი ბავშვი მასე ფიქრობს, ვიცი პრობლემაა თქვენი აზრით. ან ბავშვი ფიქსებს. აი წარმოიდგინეთ, აი თქვენ ხო თქვით რომ ვინც ტელევიზორი, აი კიდე ძალიან საინტერესო თემა წამოწიეთ რა. თქვენ თქვით ესეთი რამე რომ ტელევიზორში ვისაც ხედავთო, ისო რაღაცა თუ მისაბაძ ადამიანად გეჩვენებაო რა. ხო და აი მე მაგალითად პირიქით, მაგალითად ჩემშულებს პირიქით ვეუბნები, რომ ანუ ტელევიზორში ვისაც ხედავ, ეჭვით უყურე ამ ხალხს. ანუ თქვენ მოქმედებთ ამ შემთხვევაში თქვენს ბავშვებზე. ოპერას შუბი, ანუ თქვენ მამშობლებმა თქვენზე უნდა იყოს, თქვენ ხო შობელი იქნებით ცოტა ხანში. და თქვენც ხო იგი, ანუ თქვენ გჭირდებათ ეხლა ინსტრუმენტები, როგორ უნდა იფიქროთ თქვენ შულთან მიმართებაში, ხო? ანუ თქვენ როგორ მოექცეთ თქვენ შულს, რა პასუხისმგებლობა აიღოთ და რა პასუხისმგებლობა არ აიღოთ. კი, მაგრამ ჩვენ მას გადაწყვეტილების მიღებაში ჩვენ შეგვიძლია მივცეთ რჩევები და არა ჩვენ თვითონ ივაფებინოთ გადაწყვეტილება, ხო? არა მარტო რჩევები, თქვენ უნდა მას აუხსნათ. თქვენ თუ ენდოდობით გონებას, ანუ მე წაგან ხარეთ უნდა აუხსნათ. აი მაგალითად რას ეყდნობით თქვენ? ანუ რას ეყდნობთ? თქვენ წარმოიდგინეთ რომ ანუ თქვენთან გამათი კი არ მინდა უბრალოდ თქვენ რადგან თქვენ შემოხვიდით შენთან დიალოგში რაღაცა ეს საშუალებას მაძლევს რომ განვავრცო ხოლმე თემები უბრალოდ უბრალოდ ცხოვრებისეული გავხარდო და დავამიწო რა. ა პირველი რაც მე როდესაც დავიწყე, ანუ ადამიანებს გაგვაჩნია გონება. ანუ მხოლოდ გონების წყალობით ვართ ეხლა კონდიცირებულ გარემოში. მხოლოდ იმის გამო გარეთ ბნელა ჩვენ გვაქვს შუქი და ეს არის ერთადერთი რამის დამსახურება, რომ ჩვენ ვაზროვნებთ. ანუ ჩვენი გადარჩენის ერთადერთი ინსტრუმენტი არის აზროვნება, რომელიც რას ეკუთვნება? ჩვენი წარმოდგენები მატერიალურ სამყაროზე, ანუ სამყაროზე ჩვენს გარშემო, თუ ერთმანეთს ემთხვევა, ჩვენ შეცდომებს არ ვუშვებთ. მაგრამ თუ ჩვენი წარმოდგენა და ჩვენ გარემო სხვადასხვა რამე არის, ანუ ჩვენ გვეშლება მოკლედ შეცდომა, ჩვენს რისკები გვემუქრება. აი, როდესაც თქვენ კონკრეტულად აი ეხლა ამბობთ, რომ აი ეს რაღაცაო ხო ცუდიაო და ბავშვებიო მიბაძავენ, იმიტომ რომ მათ კარგი გონიათო. თქვენ რას ეყოდნობით, როდესაც მე რო კითხოთ? თქვენ შეგიძლიათ მომეცეთ მე სანდო წყარო, რომელიც მე დამარწმუნებს, რომ თუნდაც ის, რასაც თქვათ, მე ჩემთან თვითონ მიმართებაში ვაკეთებ, რამენადაც ცუდია ჩემთვის. ან თქვენთვის არ არის ცუდი. აბა ბავშვისთვის რატო იქნება? შეგი ანუ ბავშვისთვის, ანუ ეს გავლებული უნდა იყოს ზღვარი, ხო? ხო, რა თქმა უნდა, ხა მაგალითად ბავშვი ხო არ სვავს არახს, ხო? 13 წლის ბავშვი ხო არ სვავს არახს ბავშვი. ანუ ეს რისი ბრალია, იმიტომ რომ მშობლები, ანუ ოჯახი, გარემო, ჩვენ მასთან მუდმივად ვმუშაობთ, ხო? ანუ მუდმივად ვეუბნებით რა არის სწორი, რა არის არასწორი, ვუხსნით. ანუ ამ შემთხვევაში ხო არ შეიძლება დამნაშავე იყოს ნივთიერება, ან დამნაშავე იყოს მცენარე, ანუ ადამიანშია ხო საქმე? ანუ დანით შეიძლება ადამიანი მოკლათ, შეიძლება დავჭრათ პური. ელექტროენერგია საშიშია, ატომური ელექტროსადგური საშიშია, ძალიან საშიშია, შეიძლება ადამიანები დახოცოს. მიუხედავად ამისა, ჩვენ იქ პოულობთ იმ სარგებელს, რა სარგებელი ჩვენ მივიღოთ, შეიძლება მივიღოთ საშიში რაღაცეებიდან. და ზუსტად წაგან თავისუფლებაზე რატო ვლაპარაკობთ? იმიტომ რომ თავისუფლება საშიშია. მართლა საშიშია თავისუფლება. ასეთ რაღაცას ვიტყვი მაშინ. ვიცით, რომ სიგარეტი არის მავნებელი, მაგრამ დღეს სკოლებშიც ანუ სკოლის დაწესებულებებში და ბავშვები სწავლობენ, 13 და 15 წლის ბავშვები ეწევიან სკოლის ტერიტორიაზე სიგარეტს. ამის გაკონტროლებას ვერ ვახერხებთ. ანუ შობელი ამას ვერ აკონტროლებს და ვითი ვიქნებით იმის დაძინებული, რომ 13 წლის ბავშვი მარიხვანის მოხმარებას გააკონტროლებს შობელი ან კიდე ნებისმიერი ადამიანი. ანუ ამას თუ დაინახავს მოზარდ დასრული ადამიანისგან, რომ ეს ამას ეწევა და მასაც შეიძლება ჩვეულებრივად ის იყიდოს, შეიძინოს, როგორც ხდება მაგათა ციგარეტის შეძენა და ასეთი თუ იქნება, ისიც ხომ მიიღებს. და ანუ მე მგონია, რომ ეს უნდა იყოს ზღვარი და არ უნდა მოხდეს. და სად გადის? აი თქვენ როგორ გაავლებთ ზღვარს? არ უნდა მოხდეს აი ამის მოხმარება. ზღვარი სად არის? ზღვარი სად არის? აი მაგალითად დაგვიდგა ზღვის პრობლემა. თქვენ ახლა რასაც ამბობთ, ჯერით პასუხი ვერ გავეცეთ ერთ კითხვას რა. თქვენ ამბობთ, რომ ეს არის რაღაც თვალსაზრისით მავნებელი. ხო, სიგარეტებიც არის მავნებელი და ბევრი რამე არის მავნებელი. ბევრი ჭამაც მავნებელია. ბევრი ჭამაც მავნებელია. ბატონო, ძილობაც მავნებელია. ხო, ანუ ძალიან ბევრი რამე შეიძლება, მოდი ასე ვთქვათ, იყოს მავნებელი.
მავნებელი, ხო? და თავისუფლება არის ზუსტად აი საზოგადოებას რო გონია რომ რაღაც არის მავნებელი. აი წარმოიდგინეთ, კანაფი არასოდეს არ ყოფილა სინამდვილეში აკრძალული მეოც საუკუნემდე. არასოდეს. კაცობრიობის ისტორიაში ამ სცენარისტთან ერთად ცხოვრობდით რეალურად. თან თამბაქოსგან განსხვავებით, რომელიც ამერიკის კონტინენტზე ეს ყველგან არის. ყველგან იყო და არცად არასოდეს არ ყოფილა საზოგადოებრივი პრობლემა როგორც ასეთი, ხო? შესაბამისად, ანუ იმის ეხლა არ მოგიყვებით მარიხვანის ისტორიას, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ეხლა კვლევების უდიდესი ნაწილი მუდმივად პერმანენტულად ბოლო პერიოდში საშიშროებებს კი არ აღმოაჩენენ ამის შესახებ, არამედ აღმოაჩენენ იმ დადებით თვისებებს, რომელიც ჩვენ შეიძლება აქედან ამოვიღოთ, ხო? რომელიც საერთოდ შეიძლება არ უკავშირდებოდეს არანაირად არც თრობას, არაფერს, პირიქით, სამედიცინო გამოყენების თვას უძებნიან. ასევე არის სხვა ისეთი ნივთიერებები, რომელიც დღემდე გვაქვს აკრძალული. კაცმა არ იცის, რამხელა სიკეთე შეიძლება მოიტანოს მომავალში, თუ ჩვენ კარგად გამოვიკვლევთ, რასთან გვაქვს საქმე, როგორია მისი სწორი მოხმარება, დანისა არ იყოს, ელექტროენერგიის საშიშროებების არ იყოს რა. ჩვენ ხო სწორი მოხმარება უნდა ვისწავლოთ რაღაც რაღაცეების. ანუ გასაგებია, რომ შეიძლება რაღაცა იყოს საშიში ერთ შემთხვევაში, მაგრამ თუ სხვანაირად გავაკეთებთ, შეიძლება გასასარგებლოს გავხატოთ. ხო? და როდესაც ჩვენ აკრძალული გვაქვს, რაღაცა გვაქვს აკრძალული. ჩვენ ხო ზუსტად აი ამ შესაძლებლობას ვუკლავთ საკუთარ თავს. მიუხედავად იმისა, რომ ერთი ადამიანი შეიძლება ნამდვილად რაღაცა დააზიანოს, არასწორმა ქცევა. არასწორი ქცევა ბევრნაირი შეიძლება იყოს, მათ შორის ეს. მოკლედ. კაი. რაღაცნაირად მინდოდა რომ ანუ არ ვიცი თქვენ შეიძლება ვერ დაგარწმუნეთ, მაგრამ შეიძლება სხვა ადამიანებმა უფრო სხვანაირად გაიგეს. მე იმის თქვა მინდა რომ ნებისმიერი ის თავისუფლება, რომელიც თქვენ ან სხვა ადამიანებს შეიძლება მიაჩნდეს სხვა ადამიანებისთვის საშიშად, საბოლოო ჯამში კითხვა უნდა დავსვათ, ვისი პასუხისმგებლობაა იმ შედეგებზე აღება ტვირთის, რომელიც დადგება ქმედების შედეგად. თქვენ გაქვთ თუ არა იმის საშუალება, თქვენ და ამ შემთხვევაში წარმოიდგინეთ, კარგი იქნება რომ წარმოვიდგინოთ, რომ თუ თქვენ რასაც ფიქრობთ, ესეთი ბევრი ადამიანია, ეგრევე მოდელი გამოგვდის სახელმწიფოს, საზოგადოების უმრავლესობის, რომელსაც შეუძლია ინდივიდზე გავლენის მოხდენა. და ჩვენ ზუსტად დღეს თუ რამე გვაქვს გადასაწყვეტი, თუ რამეზე გვაქვს ზოგადად სამსჯელი ამ შეხვედრის დროს და თუ რამე შეიძლება რაღაცა სარგებელი მოგვიტანოს, ალბათ არის ეს საკითხი. მიუხედავად იმისა, რაღაცები არის თუ არა ადამიანისთვის მავნებელი ჩვენი აზრით, ამ ადამიანს აქვს თუ არა თავისთავის მავნებელი რაღაცების გაკეთების უფლება. და ეს საბოლოო ჯამში უკვე მიდის იქამდე, თუ როგორ ვუყურებთ ჩვენ ადამიანს, კონკრეტულ ადამიანს. ჩვენ მას ვუყურებთ როგორც სამართავ არსებას, რომელიც უნდა ვმართოთ, თუ ჩვენ მას ვუყურებთ როგორც თვითკმარ სამყაროს, ანუ რეალურად ის ადამიანია თვითონ ღირებული და არა ის რაღაც რაღაცები, რომელიც მის გარშემოა, ხო? და აი წარმოიდგინეთ ეგეთი რაღაცა. ჩვენ ახლა რაც ვილაპარაკეთ ადამიანის საკუთრებაზე და ბავშვებზე, რომლებსაც თქვენ ნერვიულობთ. შემდეგი კითხვა: ვინ უნდა იყოს იმ ბავშვზე პასუხისმგებლობის ამღები? ანუ იმ ბავშვებზე, რომლის საბაბითაც, ვისი საბაბითაც ჩვენ შეიძლება ზეგავლენა მოვახდინოთ უკვე დასრულ ადამიანებს. ამ შემთხვევაში მთელი განათლების სისტემა, ანუ ზოგადად განათლება როგორც გვაქვს მოწყობილი. გვაქვს მოწყობილი ამ იდეაზე, რომ ბავშვი არ ეკუთვნის მშობელს, ბავშვი ასევე ეკუთვნის საზოგადოებას. თუ ეს ასე არ არის, მაშინ აი თქვა ის რო სიგარეტზე წევიანო, თქვენ მაგალითები მომიყავით. ეს ხო უფრო ღრმა პრობლემების საფუძველზე დგას, იმიტომ რომ სახლში ეს ბავშვები სიგარეტს ხო არ ეწევიან. კონკრეტულად მშობლებთან სიგარეტს ხომ არ ეწევიან. კონკრეტულად მშობლების მიმართ მათი დამოკიდებულება ხო განსხვავებულია, ვიდრე თქვა სკოლაში მასწავლებლების მიმართ დამოკიდებულება. და რატო ხდება ეს? იმიტომ რომ სკოლა საერთოდ სხვა სისტემის ნაწილია. ის არ არის ოჯახური სისტემის ნაწილი, სადაც ბავშვებს მიიჩნევენ თანასწორ ადამიანებად, რომელსაც შეიძლება დღეს რაღაცა ცოდნა, რაღაც უნარები აკლიათ, მაგრამ ღირებულებითი თვალსაზრისით,
ღირებულების თვალსაზრისით ის ერთივე ღირებულია თუ არა უფრო მეტად, ვიდრე დასრული ადამიანები. სკოლაში ხო ეს კულტურა არ გვაქვს? სკოლაში ხო ამ ბავშვებს ზუსტად აი ესეთ ცხრებივით და მონებივით უყურებთ, ხო? აი მასშტაბლებების დამოკიდებულება თუ, არ ვიცი, თქვენ სკოლაში როგორ იყო, მაგრამ სკოლების უდიდეს ნაწილში მასშტაბლებების დამოკიდებულება მოსწავლეებისადმი, ჩემი აზრით, ადასტურებს იმ იდეას, რასაც მე ვიძახი, როგორ ექცევიან ბავშვებს, ექცევიან როგორც მართვის ობიექტებს, როგორც კონტროლის რაღაც საკონტროლებელ ფარას, ცხრების, რომელიც მუდმივად უნდა ვაკონტროლოთ, ხო? აქედან გამომდინარეა, რომ ზუსტად აი ესეთი მექანიკური წესები, რომელიც არის არ შეიძლება სიგარეტის მოწევა, არ შეიძლება სკოლაში აზარტული თამაში და ასეთი უამრავი რაღაცა წესები, ხდება ერთადერთი საშუალება, რომლითაც შეგვიძლია სკოლაში დისციპლინა დავამყაროთ. იმიტომ რომ სხვა საშუალებები აღარ გვჩება. როდესაც ჩვენ ადამიანს აღარ უყურებთ როგორც ადამიანს, მისი მართვისთვის სხვა მექანიზმი აღარა გვაქვს. გარდა მასზე ძალადობის. აი წარმოგიდგენიათ ესეთი სიტუაციაა, როგორც თქვა თანამედროვე ჩვენს დღევანდელ სკოლებშია. დამიყვართ ხოლმე ამის რაღაცნაირად თქმა, იმიტომ რომ მეუხალათ იმისა, რომ ძალიან პრიმიტიული მაგალითია. აი ახლა მაგალითად ჩვენ რო აქ ვისხდეთ და ვიღაცა ფიზიოლოგიური მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად არ გვიშვებდეს. ხო? როგორი იქნებოდა თქვა ჩვენი საკუთარი თავის განცდა მათ შორის? ან ბავშვები ჩაოლებრათ სკოლაში იმისთვის, რომ მოსაშარდად გავიდნენ, მასწავლებლებისგან იღებენ ნებართვას და ამის შესახებ რა ბავშვებსია იცის თემა მისმა კლასმა, ხო? ანუ აი ესეთი დამოკიდებულება გვაქვს ჩვენი ბავშვების მიმართ. ამ დამოკიდებულებით და ესეთი მექანიკური აგრძელებით, როგორც არის რომ სკოლის ტერიტორიაზე სიგარეტის მოწევა არ შეიძლება, მხოლოდ ნიშნებით ვაფასებ და სინამდვილეში წარმოადგენა არ გვაქვს ამ ბავშვის აზროვნების. ბატონო 300 მეტრში. ხო, რაღაცა 300 მეტრში რაღაცის. ეხლა წარმოიდგინეთ რა ები გავა. აი მაგ თეორიიდან გამომდინარე ჩამოვაფარეთ ფარდების სიგარეტებზე. მაგ რაღაცა უცნაური წარმოადგენებიდან გამომდინარე ზუსტად აი ვაკეთებთ იმ პოლიციელებს, პოლიციელებს თუ რაღაცებს სკოლების წინ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბატონო პოლიციელებს. ხო, ისინი როა. აი ბულგაროკებს რო ეძახიან, ხო? ხა. ანუ ის რაზე ჩვენ ლაპარაკობთ, იმდენ უცნაურ პრაქტიკულ რაღაცებში მჟღავნდება, ანუ ის რისიც ჩვენ გვჯერა, რომ ჩვენ მართლა ესე უნდა დავიცვათ თვითონ ჩვენი შვილები, ხო? ან ზოგადად ბავშვების დაცვა ასე ხდება. რომ 1000 გვარდა რამე ქშველი ის დაწყებული მანდატურების ინსტიტუტების გამოყენებით სკოლებში და ასე შემდეგ. ყველაფერი ეს არის ჩვენი ადამიანზე წარმოდგენის შედეგი, რომ ჩვენ ადამიანი გონია ჯერ უნდა აღვზარდოთ ისე როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია და რა სხვანაირად, მხოლოდ ჩვენო წარმოგვიდგენია. საუბარი რაზეა ხოლმე? რაზე ატყდება ხოლმე ერთი ამბავი, განსაკუთრებით სკოლებზე ატყდება ხოლმე ერთი ამბავი, რომ შემოიტანენ რამე ახალ საგანს, რომელსაც ვიღაცა გააპროტესტებს საპატრიარქოში ან სადღაც, ხო? და არის ერთი ვაი უშველებელი, რომ შეიძლება თუ არ ამისწავლება. ანუ ეს ძალიან ბევრი საგანი ყოფილა ესეთი და ნუ არის ერთი ვაი უშველებელი. რის გამო? იმის გამო, რომ ყველას უნდა მონოპოლიზებულ სისტემას მოახვიოს საკუთარი აზრი და გააკეთოს ისე, როგორც მას მიაჩნია სწორად. და ერთადერთი საშუალება ხდება პოლიტიკა. აი მაგიტომ ეძახიან თქვენი მშობლები, რომ ბინძურიაო პოლიტიკაო. იმიტომ რომ მათ სხვანაირი არიციან და შეფასებაში არიან 100%-იანი მართლები. ანუ ის პოლიტიკა, რომელიც მათ იციან, მართლა წარმოუდგენლად ბინძურია. იმედი მაქვს, რომ თქვენ ვისაც გაინტერესებთ იმას, რასაც გაინტერესებთ, შეხედავთ სხვანაირად. ანუ თუ აი აი ესე შეხედავთ, რა შეიძლება იყოს პოლიტიკა. პოლიტიკა რეალურად არის თუ როგორ უყურებთ ჩვენ ადამიანს და საზოგადოებას. ყველა კონკრეტულ აპლიკაციაში, ეს იქნება განათლება, ეს იქნება ეკონომიკა, ეს იქნება სპორტი თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? და ჩვენ როგორც ვუყურებთ, აი თანამედროვე ჩვენი საზოგადოება როგორც ვუყურებთ, ამის შედეგს ვიწნევთ საკუთარ თავზე. ანუ ის მდგომარეობა, რომელშიც ჩვენ ვართ, როგორი ღარიბებიც ვართ, ის რომ ამდენი 20 ამდენი წელი გავიდა 27 წლის განმავლობაში, ჩვენ ვერ განვითარდით, თუნდაც ისე როგორც განვითარდნენ პრიბალტიის რესპუბლიკები, რომლებიც იგივე სიტუაციაში იყვნენ, რაშიც ჩვენ ვიყავით 27 წლის წინ. ხო? ეს გამოწვეული არა იმით, რომ ჩვენ, რა ვიცი, რაღაც ნავთობი არა გვაქვს, რაღაცა რესურსი არა გვაქვს, ან რაღაც ასეთ რეგიონში ვარ. არამედ ძირითადად გამოწვეულია ჩვენი დამოკიდებულებით ადამიანის მიმართ,
როგორ ვუყურებთ ამ ადამიანს, ხო? ჩვენ ხშირად ვიძახით ხოლმე, ალბათ ხშირად მოგისმენიათ, რომ საბჭოთა მენტალიტეტია დარჩენილი ჩვენს საზოგადოებაში მეტწილად. და ეს საბჭოთა მენტალიტეტი რაღაცა ასაკობრივი კი არ არის უბრალოდ. ეს საბჭოთა მენტალიტეტი შეიძლება იყოს ნებისმიერ სკოლის მოსწავლეში. იმიტომ რომ მასში აღიზრდება საბჭოთა მენტალიტეტი. საბჭოთა მენტალიტეტი არის უცხოსთან, განსხვავებულთან შეუთავსებლობის განცდა, ანუ განსხვავებულის ვერ მიღების, არ მიღების და ძალადობის მცდელობის კულტურა. სხვადასხვა მიმართულებით, არა, აქ ამას მნიშვნელობა მართლა რაზე ლაპარაკობთ კონკრეტულ შემთხვევებში ხოლმე. აი, ნუ, რა ვიცი, ნებისმიერი სხვა აპლიკაცია გავაკეთოთ. იგივე ჯარის თემა, რომელიც ასევე ჩვენთვის ძალიან მტკივნეული და მწვავია. ის სკოლა, რომელიც ვითომ ზრუნავს მოსწავლეების ფილტვების სიჯანსაღეზე. ამ სკოლაში შედან ის 18 წლის ბიჭები, რომელიც მასწავლებლებს ერთხელაც არ გახსენებიათ მთელი წლის განმავლობაში, რომ წლის ბოლოს მათ მოსწავლეს ავტომატი შეიძლება დააკავონ და ადამიანის მოკვლა აიძულონ. ჩაოლებროთ ეგეთი წესი გვაქვს. ამის შესახებ არავის აფეი არ ესმის. არც მასწავლებელს, არც ამ ბავშვების მშობლებს და არც საზოგადოებას ზოგადად. და როდესაც მაგალითად ჩვენ ამას ვაპროტესტებით ხოლმე, გაოგნებული ვიყავი, რომ უბრალოდ არავინ არ მოდიოდა. ანუ არავინ არ მოდიოდა რაღაც თუნდაც თავისი აქციაზე მოსვლით, რომ ხარი დაეჭირა. ანუ ამ ერთ პატარა ამბავში, რომელიც ყველასთვის წესი ცხადი უნდა იყოს, რომ ანუ მილიონჯერ გვაქვს ახსნილი და მე მგონია, რომ რადგან თქვენ აქ მოხვედით, ეს ახსნა ჩვენგან ბევრჯერ გაქვთ მოსმენილი. მაგრამ ხო შეუძლებელია, რომ მართლა ვინმე ნორმალურს შეეროდეს, რომ ეს ან რაიმე კავშირშია საქართველოს თავდაცვასთან, რაიმე კავშირშია ზოგადად რაიმე თავდაცვასთან, ან ყარაულობა რო კავშირში იყოს ეს წარმოედგინოს. ან ამას ჰქონდეს რაიმე პიროვნული ბენეფიტი იმ ადამიანისთვისაც, ვისაც ამას ჩვენ ვუკეთებთ. ხვდებით? ანუ ერთი წამი რო წარმოვიდგინოთ, რატომ უნდა მიყვარდეს სამშობლო ან ის საზოგადოება, რომელიც მე ასე მომექცევა ზოგადად. და ეს ფაქტი იმის გამო, რომ ჩვენ უბრალოდ ესეთი 11000 ადამიანი ფიზიკურად ვნახეთ. ეს ფაქტი ამას წვეთი არ გაუვა. ამ ადამიანების, კონკრეტულად ამ ადამიანების, ну, თუ ვიღაც სრულად უგონო არ არის და საერთოდ წარმოდგენა არ აქვს სამწუხაროდ ესეთები არსებობენ, აბსოლუტურად ყველას აქვს შეურაცხყოფის მსხვერპლის განცდა, მსხვერპლის, ჩაოლებრივი მსხვერპლის განცდა. და მე როცა რაღაც ეგეთ რაღაც მაღალფარდოვან თემებს ვანაცვლებ პატარა კონკრეტული პრობლემებით, რომელიც აი ამ აზროვნებიდან გამომდინარეობს, ძალიან ხშირად უჭირთ ხოლმე ამ კავშირების დანახვა. მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ საბოლოო ჯამში თუ ჩვენ რაღაცის გააზრება შეგვიძლია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ სლიან სურათს ვხედავთ. და ეს სურათი არ არის მარტო ჯარში, არ არის მარტო კანაფში, ეს ყველგან არის აბსოლუტურად. ეს არის თეთრ ტაქსებში, აი რომელიც გუშინდელი ამბავია, თუ გუშინწინდელი ამბავი. ანუ როგორი ტიპის ადამიანს შეიძლება მოუვიდეს თავში აზრად მსგავსი ძალადობა? ანუ ძალადობა 1000-ობით ადამიანზე, 1000-ობით სრულიად უდანაშაულო ადამიანზე, რომელიც არავის არაფერს არ უჩვენებს, უბრალოდ ემსახურება. ხო? ანუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში არის ბატონო? ნებაყოფლობითა და ანუ არა, ხო, რა თქმა უნდა, ანუ წარმოიდგინეთ, ჩაულებრად, ანუ თუ რამე გვაქვს თბილისში და საქართველოში ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობისათვის ბევრად უკეთესი სერვისი, ერთ-ერთი არის ტაქსის სერვისი. ანუ შენ შეგიძლია ლიმუზინით იმგზავრო, თუ ხარისხის მოთხოვნა გაქვს, შეგიძლია, არ ვიცი, ნებისმიერი კლასის მანქანა წარმოიდგინო და მოგემსახურება ეს ნებისმიერი. არსებობს აპლიკაციები, რომელშიც ცნობილია რანაირი მანქანა მოდის შენთან, რომელსაც რა რეიტინგი აქვს, ის არის ცნობილი. და ამ ყველაფრის მიუხედავად, ჩვენ ვცდილობთ ამ ბუნებრივად
აშენებული შრომით და რაღაც წვალებით აშენებული სიკეთის დაنگრევას. აი იმედებზე დაფუძნებით რომ ვიღაცა ჭკვიანს შეუძლია ჩვენს ნაცვლად გადაწყვიტოს რა ჯობია ჩვენთვის ადამიანებს და ჩვენ ადამიანებს. უბრალოდ არ გაგვაჩნია ინსტრუმენტი. ანუ ზუსტად ეს დემოკრატიის პრობლემა ჩემი აზრით არის ის, რომ ჩვენ ადამიანებს არ გაგვაჩნია ინსტრუმენტი, რომლითაც ვუპასუხებთ აგრესიას ჩვენს მიმართ. მარტივად ვუპასუხებთ აგრესიას ჩვენს მიმართ. იმისათვის რომ ასეთ აგრესიას ვუპასუხოთ, უცბად გვიჩნდება ესეთი წარმოდგენა, რომ ჩვენ უნდა მთელი საარჩევნო პროცესი გავიაროთ, ანუ უნდა ავირჩიოთ ახალი ხელისუფლება, რომელიც აღმოჩნდება წინაზე უკეთესი და იმ სიგიჟეებს არ ჩაიდენს, მაგალითად ახლა წარმოიდგინეთ, რომ აი ყოველთვის ხო ეგ გვემართებოდა რეალურად, ანუ შევარდნაძე, როდესაც შევარდნაძეს დავიდავნებოთ, მიხეილ სააკაშვილიდან დავიწყოთ, იყო იდეა, რომ ვინაიდან ესეთი კორუფციული სისტემა ჩაბნელებული საქვეყანა და რაღაცა მოუბეზდა და აღარ გვინდა, აი ამის გამოსასწორებლად ჭირდება პოლიტიკური რეჟიმის ცვლილება. შემდგომი იყო რაღაცა პოლიტიკური რეჟიმი გაგიჟდა და აღარ გვინდა ის გაგიჟებული პოლიტიკური რეჟიმი და იმისთვის რომ სხვა მივიღოთ სხვა სიტუაცია, კვლავ უნდა გამოცხადოთ დღესაც იგივე და მუდმივად ასე დავრჩებით. სანამ არ მიხვდებით თავარ რაღაცას. რო პოლიტიკური რეჟიმი არ შუაში არ არის. საერთ არაფერ შუაში არ არის. ნიშნავს არა უკვე ერთი იქნება, როდესმე ხელისუფლებაში თუ არ იქნება ერთი ხელისუფლებაში. არ ვიღაცა იქნება ხელისუფლებაში თუ არ იქნება. საშუალებაა ეს ბიზნეს მიღწევის. თუ იქნები მეტი ბერგედიკა, არ იქნები ნაკლები ბერგედიკა უბრალოდ. მაგრამ თავარი რაზეც დგას ეს სისტემა, დგას ძალადობას და ძალადობის ყველაზე მთავარი გამოვლინებები სადაა? არაბ კანაფშია. კანაფი იყო მაგალითი, მაგალითი იმის, როგორ შეიძლება აბსურდის გამო ადამიანები ვტანჯოთ. მაშინ ხო ციხეში წვიჭებთ, ანუ სინამდვილეში კანაფი ჩვენთვის, გირჩისთვის. მე წაგან გითხარით ხო, წაგან ჩემს მაგალითზე კი გალაპარაკებით, მაგრამ კანაფის პრობლემა არასდროს არ მქონია რეალურად და არანაირი მაგაში არ იყო. ეგ არის გვეკუთვნის თუ არა ჩვენ ჩვენი საკუთარი თავი, საკუთარი სხეული, ანუ რეალურად მაგალითი იმის, რომ ამის მაგალითზე გადავწყვიტოთ. ადამიანის სხეული ვისია და ეს არის პირველი, არის საკუთრება. კონკრეტულად საკუთრების თემა, რომელიც აი იმ საზოგადოებას საერთოდ არ ესმის, რას ნიშნავს საკუთრება. და საკუთრება რა არის? საკუთრება სინამდვილეში არის თავისუფალი ადამიანის მიერ წარსულში გატარებული ცხოვრება სხვა ადამიანების სასარგებლოდ. ანუ წარმოიდგინეთ, რომ მე რომ როდესღაც წლების განმავლობაში რაღაცებს მუშაობდი და რა ვიცი, მაქვს როს ტელეფონი თუ სახლი თუ მანქანა თუ ასე შემდეგ, ეს საკუთრება მე მომცეს სხვა ადამიანებმა, იმიტომ რომ მათ როდესღაც ამას გავუკეთე. საიდან შეიძლება ჩემი საკუთრება დაიწყოს, თუ ჩემი სხეული ჩემი არ არის, რომლითაც მე ხელებით და ტვინით ის მოახერხე სხვა ადამიანებისთვის, ხო? მაგრამ ეხლა წარმოიდგინეთ, რომ თავისუფლება რა არის? ანუ თავისუფლების გარეშე მე არ მექნებოდა საშუალება არც ადრე და არც დღეს და არც მომავალში ანალოგიურად ვიმოქმედო საკუთარი თავის სასარგებლოდ. მე თუ თავისუფლებას წამართვებ, რეალურად სინამდვილეში მართვებ როგორც სიცოცხლეს, ისე საკუთრებას, ორივეს მართვებ. ანუ ეს ცნებები, სიცოცხლე, თავისუფლება და საკუთრება არის ერთი და იგივე რამე. ერთი და იგივე რამის სხვადასხვა წარმოიდგინეთ გამოვლინება. სიცოცხლისთვის დამახასიათებელია, ჩვეულებრივად სიცოცხლისთვის, იმისთვის რომ გადავრჩეთ, ჩვენ უნდა მოგვეცეს თავისუფლება. აი წარმოიდგინეთ ყველაზე კაი მაგალითი. ბორკილებით წყალში რო ჩავაგდო, ხო? დიდი ალბათობით ვიხრჩობთ, იმიტომ რომ აი ზუსტად იმის თავისუფლება არ გვაქვს, რომ გავაკეთოთ, მიუხედავად იმისა, თუ რა ვიცით თუ არ ვიცით. ცხოველიც ასე არის. ანუ გალიაში და შეზღუდულ, ასე ვთქვათ, იმაში, როგორც ცხოველს დიდი ხნის განმავლობაში გააჩერებთ, ის აღარ არის უნარიანი იცოცხლოს და იფუნქციონირდეს ველურ გარემოში. კარგავს მაგ უნარებს. ცხოველებს კარგავს და ადამიანებს და ჩვენს როგორც საბჭოთა 70 წლის პროდუქტები დავკარგეთ კონკრეტული რაღაცე. დაგვავიწყდა, არ ვიცით, საზოგადოება არასოდეს არ ქონია როგორც ასეთი. მართლა ფუნქციონირებადი საზოგადოება არ ქონია. საუბარი არ არის იმაზე, რომ ჩვენ კარგი ხაჭაპურის გამოცხობა ვისწავლეთ და ვიცით უფრო სწორად რაღაცა მეებს ვაკეთებთ, მოწონთ ტურისტებს და ასე შემდეგ. ეგ არ არის.
საზოგადოება. საზოგადოება არის, როდესაც ჩვენ შეგვიძლია მორალზე დავფიქრდეთ და გავარჩიოთ რა არის სწორი და რა არის არასწორი. ხო? ანუ და ამ გარჩევაში თავარი ასე ვთქვათ, საზღვარი გადის ზუსტად აი ამ სამ ცნებაზე. პატივცემ თუ არა სხვა ადამიანის სიცოცხლეს, საწყის სიცოცხლეა. ამ სიცოცხლის პროდუქტი იყო საკუთრება და ამ სიცოცხლეს მომავალი ექნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ამ სიცოცხლესთან ერთად არსებობს თავისუფლება. როგორც კი ამ თავისუფლებას მოაცლი, არც ერთი არ იქნება. ამაზე მინდა პრაქტიკული მაგალითი გითხრათ. ამაზე დგას კიდეც იდეაში ჩვენი იდეა, ანუ ყოველას, ანუ გირჩის იდეა, რომ სამი ფუნდამენტი, არა პოლიტიკური რეჟიმი, არაფერი სხვა, სამი ფუნდამენტი გვაკლია. ერთი ფუნდამენტი არის ის, რომ როცა აი კომუნისტები მოვიდნენ საქართველოს, პირველი მათ რაც გააკეთეს, ანუ ზოგადად კომუნისტური იდეოლოგიის, ტოტალიტარული იდეოლოგიის მთავარი სამიზნე იყო საკუთრება. პირველი რაც გააკეთეს, ექსპროპრიაცია გააკეთეს საკუთრების. ანუ მაგას ერქვა გაკულაკებაც, ხალხი დახრუტეს მაგის გამო, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რატო ქნეს ეს? იმიტომ რომ როდესაც შენ გაქვს საკუთრება, შენ ხარ დამოუკიდებელი იმდენად, რომ წინააღმდეგობა გაუწიო მოძალადეს. მაგრამ როგორც კი შენ საკუთრება არა გაქვს, ანუ ხარ ღატაკი, შენ აღარა გაქვს რესურსი, რომ საერთოდ რამე გააკეთო. მაგრამ უყურეთ, საკუთრების გარდა ადამიანებს, ნუ, გონება ხო აქვს და იმისთვის, რომ შენ მოახერხონ და ამაზე საერთოდ არ გაფიქრონ, საჭირო განათლების სისტემა, რომელიც დაგარწმუნებს იმაში, რაშიც დაარწმუნებს ჩვენი მშობლების თაობა. ანუ განათლების სისტემამ მოახერხა ადამიანებისთვის აზროვნებაზე ეთქმევინებინა უნარი, უარი. ხოლო, იმიტომ რომ რაზე იყო დაფუძნებული, რისთვის ვამზადებდით ჩვენ 70 წლის განმავლობაში ახალგაზრდებს, ჩვენ, მათ შორის მეც საბჭოთა სკოლა მაქვს დამთავრებული. რისთვის? ცხოვრებისთვის, როგორი ცხოვრებისთვის? რა უნდა გამეკეთებინა? რაიმეს დამოუკიდებლად გაკეთების შესაძლებლობას მაძლევდა თუ არა მაშინდელი, ასე ვთქვათ, ჩემი სამშობლო? რაიმეს გაკეთების საშუალებას? არაფრის. წარმოიდგინეთ, რომ ზოგადად საბჭოთა სისტემა, საბჭოთა განათლების სისტემა დაფუძნებული იყო ერთ რამეზე, რომ იმდენად რთული ყოფილიყო აკადემიური კურსი, რომ მას გამოერჩია მხოლოდ განსაკუთრებული უნარებით დაჯილდოვებულები, რომლებიც მერე წავიდოდნენ და მართლა იქნებოდნენ რაღაცა როსკოსმოსის და ასეთ თანამშრომლები, რომლებიც თავს რაკეტებს გაუშვებდნენ, ბომბებს გააკეთებდნენ და ეგეთ რაღაცებს იზავდნენ, ხო? და ჩვეულებრივ ადამიანებს, რომლებსაც არ ქონდათ არც არანაირი ინტერესი იმ საშინელი პროგრამის დაძლევის, ფაქტობრივად მათ უნდა ჩაეთვალათ, რომ მათი გონებრივი შესაძლებლობები არ შეესაბამება აი ამის დაძლევას, ეს დაუძლეველი რამ არის და საერთოდ არ არის საჭირო რაიმაზე ფიქრი. და შესაბამისად ის ადამიანები ხდებოდნენ რიგითი საბჭოთა პროლეტარები. და რიგით საბჭოთა პროლეტარებს ჭკუ არ მოეკითხებოდათ არანაირი. ანუ რიგითი საბჭოთა პროლეტარის ხათრით ხდებოდა ნებისმიერი რეპრესია, ნებისმიერი არაადამიანური ქმედება და ასე შემდეგ. ანუ ეს ხალხი იყო ლეგიტიმატორი იმ ძალადობის, რა ძალადობის ქვეშაც ვიცხოვრეთ ჩვენ და ჩვენმა მშობლებმა. და თქვენ მაგრა გაგიმართლათ და მე სუეს განცდა მაქვს ხოლმე, რომ ახალგაზრდა თაობა უბრალოდ იმის გამო, რომ ჩვენ მათ შორის საკუთარი ისტორია არ დავწერეთ და არ ვიცით საკუთარი ისტორია, უბრალოდ ვერაფასებს რამხელა ბედნიერებაა, რომ თქვენ დაიბადეთ ეხლა და არ დაბადებულ ხართ, როცა მე დავიბადე მაშინ. და მესამე, რაც ასევე აი იაგოს ალბათ წინაშეხვედრაზე გელაპარაკათ, ყველაზე შეიძლება იშვიათად გამოყენებული, მაგრამ ასევე ყველაზე ტკივნეული ინსტრუმენტი თავისუფლების შეზღუდვის რა არის? შენ თუ გადარჩი იმას, რომ საკუთრება წაგართვეს, მაგრამ აზროვნების უნარი შეინარჩუნე. შენ გაიარე განათლების სისტემა, მაგრამ მიუხედავად ამისა გაქვს უნარი, რომ ცოტა განსხვავებულად და კრიტიკულად შეხედო იმას, რაც შენს გარშემო ხდება. მაშინ
ერთადერთი სისტემა, რომელსაც სახელმწიფოს კიდევ დარჩა, არის უკვე პირდაპირი ძალადობის სისტემა და ეს არის სამართალდაცვის სისტემა. რომელსაც არანაირი კავშირი ტოტალიტარულ ქვეყნებში, სადაც არ არსებობს თავისუფლება, არ არსებობს სამართალი. იქ უბრალოდ შეუძლებელი არსებობდეს სამართალი, იმიტომ რომ მას არ აქვს საძირკველი. მორალი არ აქვს. იმიტომ რომ მორალი არის ნებაყოფლობითობა ურთიერთობებში. ამ ურთიერთობების ნებაყოფლობითობის გარდა ხდება უკვე არსებობს ძალადობა, ხო? როდესაც იმ საზოგადოებაში, რომელშიც ჩვენ ცხოვრობდით, არანაირი ნებაყოფლობითი ურთიერთობა არ დაიშვებოდა. უბრალოდ ფიზიკურად აკრძალული იყო ნებაყოფლობითი ურთიერთობები. მაგის გამო ციხეში ცხოვრობდნენ ხალხს. ნებაყოფლობითი ეკონომიკური ურთიერთობების გულისხმობ, პოლიტიკურზე ვაფშე არ ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ იქ უბრალოდ დაქხვედრნენ. იქ ნებაყოფლობითი ხმედების შემთხვევაში. ხო, ანუ ჩვენ აი ის სისტემა, რომელიც ჩვენ მივიღეთ მემკვიდრეობად, რომელიც დაძდევს ადამიანებს კანაფის გამო თუ სხვადასხვა რაღაცის სისულელეების გამო, დაუმორჩილების გამო. ხო, პოლიციისადმი დაუმორჩილების გამო მაგალითად. აი ჩვენი кейსის შემთხვევაში, მედაიაგოს кейსის შემთხვევაში რაც იყო, მაშინ უბრალოდ ნებისმიერ ადამიანს დაჟიან. რატო დაჟიან? იმიტომ რომ კანონი ასეთი. აი რაღაცა კანონი, X კანონი, რომელიც კანონიც სრულად შეიძლება გაუგებარია, რასიკეთის ემსახურება, მაგრამ ეს ხდება თავისუფლების შეზღუდვის მესამე ყველაზე მნიშვნელოვანი და მათ შორის ყველაზე დამაშინებელი, რა, ну, მათ შორის ყველაზე საშიში ჩვეულებრივი რიგითი ადამიანისთვის ყველაზე საშიში ბერკეტი. თუმცა მე მასიურობის თვალსაზრისით პირველს და მეორს უფრო დიდ მნიშვნელობას მივანიჭებდი ვიდრე მესამეს, იმიტომ რომ თუ პირველი და მეორე არა გაკ, მესამე უფრო ფიზიკურად ვერ გექნება. შეუძლებელია კონდეს. ხო და რო წარმოვიდგინოთ დღევანდელ საქართველოში, სადაც ჩვენ ყველანი ვცხოვრობთ და მეტი თავისუფლება გვაქვს და აი ესეთი კატასტროფული რეჟიმი არ ფუნქციონირებს, როგორც ფუნქციონირებდა, ხო? ესე იგი, დღეს ჩვენ სახელმწიფოში, ჩვენი მთელი საკუთრების უდიდესი ნაწილი დღემდე არის სახელმწიფოს ხელში. ანუ ჩვენ ხელში არ არის, ვიღაცების ხელშია. ანუ დაახლოებით 90% რესურსის ჩვენ ადამიანები, რომლებიც აი 100 მეტ ნაკლებად როგორც ცხოვრობთ, ისე ცხოვრობთ, ვოპერირებთ ამ ქვეყნის კაპიტალის 10%. ანუ 90% ჩვენი არ არის. უბრალოდ ფიზიკურად ფლანგავთ, ვანიავებთ, ვიღაცები იპარავენ. განათლების საკითხს გითხარით, ანუ დღევანდელ რატო არ არის პროტესტი? ანუ რატო არ არის უამრავ თემაზე პროტესტი? იმიტომ რომ ადამიანებს ფიზიკურად არ აქვთ განცდა, რომ ეს არის მათი საზოგადოება ერთის მხრივ, რომ მათ საზოგადოებაში ღირებულება არის თავისუფლება და ინდივიდი, ანუ ერთი ადამიანი, და ერთი თავისუფლება ერთი ადამიანის არის, თავისუფალი არ არის, არ შეიძლება იყოს საზოგადოება. საზოგადოებაში პირველ ინდივიდებისგან თუ მისი წევრები არ არიან თავისუფლები, ეს საზოგადოება უბრალოდ ფიზიკურად ვერ იქნება თავისუფალი. და ამ ნაწილშიც ზუსტად საბჭოთა სისტემა გვაქვს დღემდე დატოვებული. და რაც შეიძლება სამართალდამცავ სისტემას, ის უბრალოდ არასოდეს არ გამოსწორდება ამ რეჟიმში. ანუ ვიდრე ეგეთი პოლიტიკური მოწყობა. მუნდირს იცავს. ხო, მუნდირს იცავს, იმიტომ რომ სინამდვილეში მას აქვს ყველაზე დიდი პასუხისგებლობა ძალადობაზე. და მისი ძალადობა ყველაზე ნათლად ჩანს, ანუ პოლიციის ძალადობა ყველაზე შესამჩნევი და გასაგები. რომელსათია? ცხრეს თხოვანდეზე. შესვენება გვინდა? ბატონო, 10 წუთი და 5 წუთი. ხო, ის არის როგორ თუ რამე ხავა გაქვს თუ რამე. ოკეი. ოკეი. მოდი აი დაახლოებით აი წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის ფრეიმვორკი, როგორც ჩვენ ვუყურებთ თავისუფლებას მე პირადად. ამ ჩარჩოში ჩემთვის რაღაცა უფრო ახლოს არის და უფრო ჩემთვის მნიშვნელოვანია, შეიძლება რაღაცა თქვა თქვენთვის იყოს მნიშვნელოვანი, რაღაც ნებისმიერ ჩვენთანგანისთვის, მაგრამ ჩემთვის რაღაც განათლება უფრო რაღაც კივნეული საკითხია. ვიდრე მაგალითად რაღაც გლეხებისთვის სუბსიდიები, რაც ჩვეულებრივად ანალოგიური თავისუფლების შეზღუდვაა ერთი ინდივიდის. არ ვიცი რამდენად ეს ეკონომიკური თემები თქვენთვის საინტერესო და ახლოა, მაგრამ წარმოიდგინეთ, როდესაც ჩვენ ყველანი რაღაც რესურს ვაგროვებთ და რამდენს ვაგროვებთ, ცით? ახლობით ვაგროვებთ 1/13 ჩვენი ნაშრომის, ზოგადად ყველანი ერთად. 1/13 ჩვენი ნაშრომის ვაძლევთ ერთ მუჭა ადამიანების ჯგუფს და მე შემდეგ ეს ერთი მუჭა ადამიანების ჯგუფი წყვეტს ჩვენი 1/13 ცხოვრების როგორ განკარგოს. წარმოგიდგენიათ? ანუ ჩვენ ვაძლევთ ადამიანების მცირე ჯგუფს ჩვენი ცხოვრების 1/13-ის განკარგვის საშუალებას. და შემდგომში ვართ უკმაყოფილოები, რომ ეს ადამიანები ამას არ აკეთებენ ისე, როგორც ჩვენ მოგვეწონებოდა.
ჩემი აზრით ეს არის არა ამ ადამიანების პრობლემა, არამედ ჩვენი პრობლემა. ანუ თითოეული ჩვენთანგანის პრობლემა. არა, თითოეული ჩვენგან უნდა მართოს საკუთარი გონება. თუ ჩვენ შევძლებთ საკუთარი გონების მართვას, ეს საკმარისია იმისთვის, რომ ეს პრობლემები აღარ გქონდეს. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ მასიურად არ ვაზროვნებთ. არ ვაზროვნებთ. ამის შესახებ ჩვენთვის არ უსწავლებიათ, რომ ეს საჭიროა და ამას რაიმე შინაარსი აქვს. ანუ ჩვენ არ მოუმზადები ვართ რეალური ცხოვრებისთვის. ვთქვით, სკოლა, თქვენ მაგალითად რამდენ წელს ძანდებით? 19. კი ბატონო, აი 19. ახალი დამთავრებული გაქვთ, ალბათ 1 ან 2 წელს დამთავრებული გაქვთ სკოლა და კარგად გახსოვთ. აი წარმოიდგინეთ, თქვენ სკოლაში იყო თუ არა იმის შესაძლებლობა, რომ თქვენ ესე მოდმევად მიგედევნებინათ თვალი, რა ხდებოდა თქვენ საზოგადოებაში იმ პერიოდში, როცა თქვენ სწავლობდით მნიშვნელოვანი და ვთქვათ მასწავლებლებთან ერთად მორალური შეფასება მიგეცათ, რა იყო სწორი და რა იყო არასწორი. ძირითად შემთხვევაში ეს უბრალოდ საერთოდ არ ხდება. და თუ ხდება, ძალიან ხშირ შემთხვევაში ხდება ძალიან არასწორად. აი, იმიტომ რომ სკოლაში არ არსებობს ეს ცოდნა, სადაც ამას განიხილავენ. ბატონო, სკოლაში ისე ხდება, რომ მასწავლებელი უფრო მეტად ბავშვებს თავიანთ აზრებს ამბობს და90 შემთხვევაში რა ხდება, ხო? ანუ 100-დან 90 შემთხვევაში 100 ხდება, რაც ცხა მევიძახი და არსებობენ გამონაკლისები. და მათ შორის არსებობენ ალბათ დაწესებულებები, სადაც ესმით, რომ ეს 100-ია და ცდილობენ, რომ შიგნით განსხვავებულად იყოს, თქვათ, ეს იქნება კერძო უმაღლესი სასწავლებლები, თუ კერძო სკოლები, თუ რაღაცები, თუნდაც რეპეტიტორი, რომელიც ბავშვს ერთ-ერთი ამას ადინებს, ის შეიძლება იყოს გამონაკლისი. მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ეს არის სისტემის მახასიათებელი. ეს იქნება გამონაკლისი და რა რაღაც სისტემის დამსახურება, თუ ამ სისტემამ შეიძლება ძალიან ბევრი, ძალიან გონიერი და კარგი ადამიანი აღზარდა. ანუ იმის გამო კი არა, რომ სისტემა აღზარდა, არამედ იმ სისტემაში აღმოჩნდნენ ადამიანები, რომლებიც იყვნენ გამონაკლისი. და მათ ეს გააკეთეს, თვითონ უნდათ ამის გაკეთება და არა იმიტომ, რომ ვინმე ავალებდა ამის გაკეთებას, ხდები? განსხვავება ეს არის. მოვენიმე ქვეყნის განათლების სისტემა დაახლოს. კი, როგორ არა? ძალიან ბევრი ქვეყანაში არის ის კომპონენტები, რომელიც ჩვენ შეიძლება მოგვეწონოს. ყველაზე ესეთი შაბლონური და გავრცელებული არის ხოლმე ფინური განათლების სისტემა. ფინური განათლების სისტემის მთავარი კომპონენტი არის მასწავლებელი. მასწავლებელი, რომელიც იქ არის თავისუფალი. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის სახელმწიფო განათლების სისტემა, სახელმწიფო განათლების სისტემა მოახერხა მასწავლებლისთვის ფაქტობრივად სრული თავისუფლების მიცემა. ანუ მასწავლებელი იმდენად სკრუპულოზური პროცესის შედეგად არის სელექტირებული, ანუ არჩეული. რომ ანუ ტოპ მესამედში უნდა იყოს სტუდენტი, ანუ ტოპ მესამედში უნდა იყოს ბაკალავრიატ დამთავრებული, რომ მან მაგისტრატურაში მოახერხოს მასწავლებლის პროფესიის არჩევა. ანუ ავტომატურად ეს ადამიანი უკვე წარმატებულთა რიგებში იყო იმ მომენტში, როცა მან მასწავლებლობა აირჩია. შემდგომ მისი ხელფასი აღემატება საშუალო ფინურ ხელფასს, რაც ასევე სტიმულატორია იმის, რომ მასწავლებელმა თავისი საქმე აკეთოს და პლუს საქმიანობის პროცესში მას არ ყავს უფროსი. ანუ ის დამოუკიდებლად იღებს გადაწყვეტილებას გამომდინარე მისი კონტინგენტიდან, გამომდინარე იმ გარემოებიდან, რომელსაც ანუ მან პრინციპები იცის. ის თავისუფალია ამ მოქმედებაში. ანალოგიური ახლა ეს არის ტოტალურად მასწავლებელთან მიმართებაში, რამაც ფინური სისტემა ასეთი გამორჩეული გახადა. გახადა, დიახ, იმიტომ რომ თავისუფლება ყველგან ამართლებს. ნაწილობრივი თავისუფლებაც ამართლებს. არ არის აუცილებელი, რომ ჩვენ მართლა რაღაცა ფუნდამენტალისტები ვიძახოთ, რომ ჩვენ რაღაც სრულად თავისუფლები უნდა ვიყოთ და რაღაც. ანუ ნებისმიერი თავისუფლებისკენ გადადგმული ნაბიჯი, თუნდაც მცირეც კი, შედეგის მომტანია. და ანალოგიური რაც არის ფინური განათლების სისტემა,
ანალოგიური კომპონენტებისგან. ბევრად უკეთესად არის აწყობილი ამერიკაში არის როგორი განათლების სისტემა. მაგალითად 2 მილიონი ბავშვი სწავლობს სახლში. ჰომსკულინგი ქვია, ანუ სახლში განათლების მიცემა ქვია ასეთ განათლებას, სადაც მშობლებს და განსაკუთრებით extended families არის ესეთი ოჯახები, სადაც ცხოვრობენ წინაპრებს, ანუ ბებია ბაბუას რა. და ანუ ბებია ბაბუის არსებობის შემთხვევაში ოჯახში ბევრად უფრო მარტივია ბავშვისთვის სახლში განათლების მიცემა და ბევრად უფრო იაფიც არის, მაგრამ. და ვინაიდან თვითონ ეს ყველანაირი მასალა არსებობს და არავის არ ჭირდება რომ ბებია ფიზიკოსი ყავდეს. და ზოგადად განათლება ნიშნავს იმას, რომ ბავშვი თვითონ იღებს ამ განათლებას რეალურად, უბრალოდ მშობლებს აკისრიათ ვალდებულება, რომ ბავშვის რეჟიმზე იზრუნონ. კონკრეტულად რეჟიმს აქცევენ ყველას, ბავშვებს ძალიან უჭირთ საკუთარი დროის მართვა. და ბავშვებს ამაში ჭირდება დახმარება. დანარჩენი ისინი არიან ცნობის მოყვარეობის მანქანები. სანამ არ ჩაუკლავთ, რა თქმა უნდა, აი სადღაც მე-6 კლასიდან უკვე სერიოზულად ჩაკლული გვაქვს ეგ. და მე უკვე უბრალოდ ჩექმავთ და ჩექმავთ, თორე რეალურად ბავშვებს რომ მიცე საშუალება, ისინი აი ნებისმიერი კომპიუტერული თამაში დავჭერთ ახლა ჩვენ და დაჭერენ ისინი. აი ისინი ისწავლიან და შეისწავლიან ბევრად უფრო სწრაფად, ბევრად უფრო დიდი ხალისით, ვიდრე ნებისმიერის დასრული. ეს არის ცოცხალი ორგანიზმების თვისება. ბავშვები არიან ამისთვის მოწოდებულები, რომ ესე ისწავლონ, ხო? სანამ მათ აი ესეთი 45 წუთიანი ჩუმად ჯდომით და არ დავაზომბირებთ, სანამ მათ რაღაცებს არ აუკრძალავთ და საერთოდ გავაგიჟებთ, უკეთ არ მივახვედრებთ, რომ მათი თავისუფლება არის მათი მტერი. ანუ ჩვენ რას ვეუბნებით, რომ შენ თუ თავისუფლად მოიქცევი, მუდმივად დაიჯები. ანუ თავისუფლად მოქცევა აკრძალულია, კომუნიკაციაც აკრძალულია. ანუ ადამიანები ვითარდებიან ერთმანეთთან კომუნიკაციაში. შენ თუ ადამიანებს ერთმანეთთან კომუნიკაციას უკრძალავ, ეს ადამიანები ვეღარ ვითარდებიან. ჩვენ სკოლაში რა გვაქვს? არ გადაიწერო, არ გადაიხედო სხვის რეულში, არაფერი არ ხნა. როგორ ყავს ისინი დასხმული? ყავს როგორ ციხეში, ასაკობრივი ჯგუფების მიხედვით, ხო? ანუ მთლიანად სისტემა ყველა მის კომპონენტში მოწოდებულია, რომ ადამიანობა და ადამიანისთვის დამახასიათებელი სუნი, რომელიც ჩვენ უნდა განვავითაროთ იმისთვის, რომ ამ ადამიანმა ცხოვრებაში მიაღწიოს წარმატებას, თუ ცხოვრება სხვანაირად ხდება აბსოლუტურად. ცხოვრებაში, მაგალითად, კომპანიაში რომ მუშაობ, არის ჯგუფი, რომელიც ერთად ხდება brainstorming-ობს, რა გააკეთოს, როგორ გააკეთოს, მე იმას რაღაცა ისე ინაწილებს სამუშაოს და ისე აკეთებს, ხო? სკოლაში ხო ეს პირიქით არის სრულიად. სკოლაში ხო აბსოლუტურად 180 გრადუსით შეტრიალებულია ეს სისტემა. ანუ შესაძლოა ეს ადამიანები, რომლებიც ამ 12 წლიანი პრაქტიკით გამოდიან რეალურ ცხოვრებაში, რა უნარჩვევებით ხვდებიან რეალობას? სრულიად არაადეკვატური უნარჩვევებით ხვდებიან. მათ არ იციან როგორ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება სწორის და არასწორის შესახებ, იმიტომ რომ მამის შესახებ არ უსწავლიათ. მათ იცოდნენ, რომ ვიღაცას რაც უნდა და ის უნდა გაეკეთებინათ. სხვისი სურვილები უნდა შეესრულებინათ. უნდა დაემახსოვრებინათ. ეს ხო მეხსიერების ვარჯიშია, სინამდვილეში, რასაც ჩვენ ვაკეთებთ სკოლაში, ხო? ვავარჯიშებთ მეხსიერებას, მივიტანოთ გამოცდებამდე რაღაცა მასალა დამახსოვრებული, რომ გამოცდის დასრულებისთანავე წავშალოთ გონებიდან. იმიტომ რომ არ გვაინტერესებს. ეგრე ხდება. ეხლა მინდა თქვენი კითხვები. ანუ ვიდრე კითხვაზე და პასუხებზე გადავალთ, ხან თქვენ დამისვათ კითხვებს და მე შევეცდებოდი თქვენს კითხვებს უპასუხო. აი კიდევ ან უბრალოდ ძალიან ის მოკლედ რომ შევაჯამო რა ზე ვილაპარაკე წინა 1 საათ ახლოს განმავლობაში, ხო? მე თქვი ეს თრამე რომ ჩემი აზრით თავისუფლება არის ჩვეულებრივად ჩვენთვის ბუნებრივად დამახასიათებელი და აუცილებელი თვისება, რომლის გარეშეც ჩვენ უბრალოდ სიცოცხლეს ვერ გავაგრძელებთ. რაც უფრო მეტად შეგვეზღუდება ეს თავისუფლება, ჩვენი ცხოვრება გახდება მით უფრო და უფრო მძიმე. ანუ მით უფრო და უფრო გაგვიჭირდება ცხოვრებასთან გამკლავება და ბევრად მეტი რისკები დაგვემუქრება ვიდრე წინააღმდეგ შემთხვევაში, ვიდრე პირიქით შემთხვევაში. თავისუფლების შეზღუდვის ერთადერთი მოტივი არის ადამიანების მცდარი რწმენა რაღაც საკითხების შესახებ. ეს რაღაც საკითხები არის უამრავი. მცდარი რწმენა, როცა მე ვამბობ მცდარ რწმენას, რწმენა საკუთარი თავის შესახებ, გულისხმობ საკუთარი თავის შესახებ და საზოგადოების შესახებ. ანუ როგორ ფუნქციონირებს საზოგადოება? თითოეული საზოგადოებისთვის დროის სხვადასხვა მომენტში
თავისუფლება სხვადასხვა რაღაცებში ვლინდება. მაგალითად, ამერიკის რევოლუცია იმის გამო მოხდა, რომ ამერიკელებს გადასახადებს ართმევდა ბრიტანეთის სახელმწიფო. კონკრეტულად ბრიტანეთის სახელმწიფოს გადასახადების პრობლემა იყო, ამაში გამოიხატა იმ კონკრეტული საზოგადოების იმ კონკრეტულ მომენტში თავისუფლების შეზღუდვა, რომელიც გააპროტესტეს, ხო? სხვადასხვა დროს, მაგალითად, როცა ჩვენ საბჭოთა კავშირი ინგრეოდა და ჩვენ რაღაც დამოუკიდებლობა გვინდოდა, ხო? მაშინ ჩვენ თავისუფლება ისე წარმოგვედგინა, როგორც წარმოგვედგინა, დამოუკიდებელი სახელმწიფო გვეგონა თავისუფლება, როგორც ასე. მომავალში თქვა ჩვენი კონტექსტი რო წარმოვიდგინოთ, მუდმივად გვაქვს პოლიტიკური კონტექსტი თავისუფლების, რა? პოლიტიკურად გონია თავისუფლების მიღება მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ყავდეს ჩვენს მიერ არჩეული ხელისუფლება და ძალიან იშვიათად ადამიანები ვფიქრობთ, რომ თავისუფლება არის კონკრეტული ადამიანის მდგომარეობა კონდეს შესაძლებლობა შეცდომების დაშვების. კონკრეტულად თავისუფლება არის შეცდომების დაშვების უფლება. ეს არის თავისუფლება. თუ არ გვაქვს შეცდომების დაშვების უფლება, მაშინ ჩვენ ვეღარ ვახერხებთ უცნობის შესწავლას. და თუ უცნობს ვერ ვსწავლობთ, ეს უცნობი ჩვენთან მოდის, იმიტომ რომ სამყარო არის უცნობი, სამყარო მოდის ჩვენზე და თუ ჩვენ რამე არ მოვიმოქმედეთ, ეს სამყარო ჩვენ გაგვანადგურებს. აი წარმოიდგინეთ, აი არ ვიცი, მასკი გიყვართ ვინმე ეს? ივან მასკი გიყვართ? ანუ ეგეთი ტიპები გევასებათ? აი სტივ ჯობსის მაგვარი ტიპები გევასებათ? ადამიანები, რომლებიც მართლა მაგარ საქმეებს აკეთებენ, მნიშვნელოვან საქმეებს აკეთებენ. აი წარმოიდგინეთ ეგეთი რაღაცა, რომ ამ ადამიანების არგუმენტი რა არის? ჩვენ თუ არაფერს არ გავაკეთებთ, ჩვეულებრივი ალბათობა არსებობს, რომ როგორც აქამდე ბევრჯერ მოხდარ ამ პლანეტაზე, ერთხელ კიდევ მოხდება, რასაც extinction-ი ქვია, ხო? ანუ ხუთჯერ გვაქვს გავლილი extinction-ი, ანუ დედამიწაზე. რაც ნიშნავს, რომ დაახლოებით 90% ცოცხალი ორგანიზმების პლანეტის ზედაპირიდან აღიგვება ხოლმე პირისაგან მიწისა, ჩვეულებრივად, ხო? სადღაც 60 მილიონ წელიწადში ერთხელ ხდება მსგავსი საშუალოდ ესეთი მოვლენა. ანუ ჩვენ თუ არაფერი არ გავაკეთეთ ამ პლანეტაზე, დავრჩით ჩვეულებრივად მარტოები, რაღაც მომენტში ეს ამბავი კიდევ ერთხელ მოხდება და დიდი ალბათობით ჩვენ უბრალოდ ვერ გადავრჩებით. ანუ იდეა რა არის, თუ ჩვენ არ გავედით სხვა პლანეტებზე, თუ ჩვენ არ შევძელით კოსმოსში განანაცვლება კაცობრიობის, ესეთ რისკს, რომელიც მანამდე სიცოცხლეს ჩვენს პლანეტაზე ემუქრებოდა ხოლმე და რაღაცა ნაწილს ამ სიცოცხლის ანადგურებდა, ჩვენ ცივილიზაციასაც ანალოგიური შეიძლება დაგვემართოს. და ანუ ეს მაგალითი რატომ მოვიტანე, რომ საბოლოო ჯამში ყველაზე მნიშვნელოვან საკითხთან, ყველა ჩვენთაგანის გადარჩენის საკითხთან არის დაკავშირებული. ანუ ჩვენ თუ არაფერს არ გავაკეთებთ და რაღაც ჩავიკეტებით ჩვენს რაღაც ერთხელ შესწავლილ სამყაროში დიდი ხნის მანძილზე, ეს სამყარო იმხელა იმდენად უზარმაზარია, იმდენად გამოუცნობია და უცნობი, ჩვენ თუ პროაქტიულად არ ვიმოქმედებთ ამ სამყაროსთან ერთად, რომ ჩვენ ამ რისკს უბრალოდ ვერ ავიცილებთ. და ეს რისკი კოსმოსური მასშტაბის კი არ გვემუქრება, ყოველდღიურად გვემუქრება. აი აქ გვემუქრება ყოველდღიურად, ანუ ჩვეულებრივ რაღაც რიგით სიტუაციებში. იმიტომ არაფერი განსაკუთრებული არ მოხდა, რა ძალიან მიყვარს ხოლმე ამ კორეის მაგალითის მოყოლა რა. არაფერი განსაკუთრებული არ მოხდა, რა აბსოლუტურად ერთი და იგივე ხალხი იყო. 37 პარალელზე გაატარეს საზღვარი, როდესღაც 1961-ში თუ 3-ში თუ რომელ არ აღარ ხსწერ. კორეა როცა გაიყო შუაზე. და დღეს მხოლოდ ამ ნიშნით, თავისუფლების ნიშნით, აი ზემოდან არის გადაღებული კორეის სურათები, ხო? განათებული, გადურელებული სამხრეთ კორეა და ჩაბნელებული ერთ წერტილიანთია ჩრდილოეთ კორეა. ანუ აი ამ შედეგს იძლევა ადამიანების საზოგადოებისთვის თავისუფლების შეზღუდვა. არანაირი სხვა განსხვავება არც რესურსებში განსხვავება პირიქით. იქ ინტელექტუალური რესურსი ჩრდილოეთში, დასაწყისში უფრო მაღალი იყო ვიდრე სამხრეთში. აი ხა შევხედოთ კორეას როგორია. რა იავნანამ რა ქნას ამბავია რა, რა ქნა კორეისთვის თავისუფლება? სამხრეთისთვის და ჩრდილოეთისთვის. ამაზე ნათელი მაგალითი უბრალოდ შეუძლებელია, იმიტომ რომ შეათი თქვა, რომ ის სხვა ქვეყანა, იქ სხვა კულტურა, იქ ის არის, იქ ეს არის. აქ ერთი და იგივე ხალხი, ერთი და იგივე კულტურა, ერთი და ყველაფერი ერთნაირი, უბრალოდ მექანიკურად გავლებული საზღვარი. საზღვრის იქით ნაკლები თავისუფლება, საზღვრის აქეთ მეტი თავისუფლება. შედეგი 50 წელიწადში დაახლოებით, 9 საუკუნეში კატასტროფული განსხვავება, ხო? ამ საზოგადო იმდენად დიდი განსხვავება, რომ ჩვენ რაღაც აფხაზეთის დაბრუნება გვინდა და რაღაც ტერიტორიული მთლიანობა ახსენა, რომელიღაცა წერან თქვენთანგან.
სამხრეთ კოლეელებს ეშინიათ გაერთიანების. ანუ ზომბებთან ცხოვრება არავის არ უნდა. მე რო გითხარ, აი ხა ის ყავდა რა ქვია. Ну, амშორბა. მე არ მინდა აფხაზებთან ცხოვრება. უბრალოდ არ მინდა. ხა დარწმუნებული ვარ, რომ ისინი არიან სუპერ საბჭოთა ადამიანებად დარჩენილები. ანუ ეხლა ჩაოლებიროთ, მე იმათან კომფორტულად ვერ ვიგრძნობ თავს და ამიტომ არა ვარ ეგეთი ენთუზიაზმით ამ ტერიტორიულ რაღაც. ანუ გასაგებია, რომ იქ ჩვენი საკუთრებაა დარჩენილი, ვიღარ რომელიც რაღაცამ წაგვართვა. ის საკუთრება დასაბრუნებელი გვაქვს, მაგრამ ხა აფხაზთა ცხოვრება ძალიან მინდა მეთქი. იმიტომ კი არა, რომ აფხაზებს რამეს ვერჩი, საერთოდ არ ვერჩი. უბრალოდ ვიცი, რომ აფხაზეთი არის საზოგადოება, რომელიც ჩრდილოეთ კორეის მსგავსად უკვე 20 რაღაცა წელია ცხოვრობს ყოველგვარი თავისუფლების გარეშე. აქედან გამომდინარე ვიცი, რომ მათთან ცხოვრება, მათთან ანატოლებთან, თქვენთან ანატოლებთან ცხოვრება, თქვენც გაგიჭირდებათ. ისინი უბრალოდ იმის გამო, რომ სხვა თავისუფლების ნაყოფი არიან, სხვა ტიპის უბრალოდ თავისუფლების კი არა, თავისუფლების შეზღუდვის ნაყოფი არიან. თქვენთვის მათთან ცხოვრება დიდად კომფორტული არ იქნება და ბევრი შრომა მოუწევთ იქაც, იმისთვის, რომ ჯერ ჩვენ თავისუფლებამდე მოვიდნენ და მერე ჩვენთან ერთად ერთი და იგივე თავისუფლების პირობებში თანაბრად განვითარდეთ. რაი ესე მგონია, მე ესე ვუყურებ ამ თავისუფლებას და არც ის მგონია, რომ რაღაცა მართლა პოლიტიკური რაღაცა ეწაგანო მეკითხებოდეთ არამდენს მიიღოს. ძალიან არ მაინტერესებს, როგორ არა, მინდა რომ სურა ჯაფარიძე ეხლავე გახდეს პრეზიდენტი. ძალიან მინდა და შეიძლება ამის იმედიც კი მაქვს, რომ არ იმ შანსი, რომ სურა ჯაფარიძე პრეზიდენტი გახდეს, მაგრამ ეს იმიტომ კი არ მინდა, რომ პრეზიდენტი გახდეს. ეს იმიტომ მინდა, რომ ვიცი, რომ ამ ინსტრუმენტის გამოყენებით, რაც ჩვენ გვინდა თავისუფლების მასშტაბების გაზრდა, ბევრად უფრო მარტივია. ყოველგვარი ბერკეტის გარეშე. არჩევნებში არც ერთხელ არ მოგვიღია მონაწილეობა, მაგრამ ჩვენი აზრით ის რომ მარტო კანაფსზე და ჯარზე არ გეტყვით, ის რომ მაგალითად თავრობა ხან გამოვარდება და სამინისტროებს ამცირებს, ხან რაღაც ის უცნაურ რაღაცებს აკეთებს, რომლებიც ძალიან გავს ჩვენს მიერ საზოგადოებაში შეტანილ იდეებს, ხო? ეს რისი ბრალია? რატო გონია, რომ ეს იმის ბრალია, რომ ჩვენ რაღაც მომენტში გავბედეთ და საზოგადოებას ყოველგვარი შელამაზების გარეშე ვუთხარით სიმართლე და ამ ადამიანებს იციან, რომ ეს სიმართლეა. რაღაცა მომენტში ყველა გაიგებს, რომ ეს სიმართლეა და არანაირი რაღაცა სამინისტროები არ განაპირობებენ ჩვენს კეთილ დღეობას და პირიქით არის ეს ყველაფერი. ანუ პირიქით, რაც უფრო მეტი კანონი გვექნება, მით უფრო შეზღუდულები ვიქნებით. რაც უფრო მეტად ჩავერევით კონკრეტული ადამიანის ცხოვრებაში, მით უფრო ამ ადამიანის პოტენციალს მომავალში კეთილ დღეობაში ცხოვრობს, მით უფრო ჩავახშობთ და მოვუნდათ მოკლედ. აი ეს არის ჩემი დაახლო დამოკიდებულება უბრალოდ თავისუფლების კი არა, საქართველოსი თავისუფლების მიმართ. ანუ ეს თავისუფლება მართლა ბევრნაირი გამოვლინებით შეიძლება იყოს სხვადასხვა საზოგადოებაში და ჩემთვის და ჩემი მეგობრებისთვის ეს თავისუფლება არის საკუთრების დაბრუნების ნაწილში, იმიტომ რომ ჩვენია და სანამ არ გავიაზებთ ეს ჩვენია, ჩვენ რეალურად ვერც კი მოვითხოვთ იმ საკუთრებას, რომელიც 100 წლის წინ დავკარგეთ. ჯერ ერთი. მე სანამ ჩვენ არ გვექნება განათლება და სანამ ჩვენ რაღაცა ინდიფერენტულები და აპათიურები ვიქნებით და სანამ მართლა გვეგონება, რომ პოლიტიკა ბინძური საქმე და პოლიტიკა შარუნა ჩავერიოთ და მართლაც ესე როგორც რანს გითხარით, მეც იგივე აზრზე ვარ, ყველაფერ დანარჩენთან ერთად ჟანა ზოგადად არ არის პოლიტიკა ესეთი. პოლიტიკა იყო, რასაც ილია ჭავჭავაძე აკეთებდა. რეალურად ილია ჭავჭავაძე აკეთებდა ამ ქვეყანაში პოლიტიკას, როგორც შეიძლება ეს ბინძური საქმე ყოფილიყო, უბრალოდ არ მესმის. აბა ვინ აკეთებდა? მაშინ სხვა ვთქვათ, რომ ვინ აკეთებდა პოლიტიკას? თვის კაცი არ აკეთებდა. ხო და და მესამე საკითხი არის ის საკითხი, როდესაც ჩვენ ამ ორ საკითხს გადავწყვეტ, რაც დადგება აუცილებლად. ჩვენ დაგვჭირდება სამართლიანობა და სამართლიანობა არის თანაბრობა. თანაბრობა შესაძლებლობების, თანაბრობა ადამიანებს შორის და თუ ჩვენ თავიდანვე არა ვართ თანაბრები და ვიღაცა წყვეტს ჩვენს მაგივრად, აი ხა სოფელში არ შემიძლია მაგას წარშევა, ხო? აი წარმოიდგინეთ, რომ მონურად შევეგუეთ ჩვენი ახლობლებს, მათ შორის შეიძლება საკუთარი თავისაც, ხო? შეზღუდვას ორი ადამიანი, რომელსაც ერთსა აქვს სოფელში საკუთრება და მეორეს ქალაქში საკუთრება. რატომაც სოფლელი საკუთრება უცხოდ გავაუფასურეთ, იმით რომ თქვით, რომ მას კონსტიტუციით აუკრძალეთ საერთოდ გაყიდვა უცხოელზე რაღაც თავის საკუთრების და ქალაქში ცხოვრებამ მშვიდად დავიტოვეთ ეს უფლება. და თუმცა არაფერი, ფეხებზე კიდია ერთმანეთი. ანუ ერთმანეთს ადამიანები და არ თვლით როგორც. არ ვაზროვნებთ. ანუ ორი ვარიანტია. ან თუ შევხედოთ პირდაპირ ვაზროვნებთ, თუ ამას ჯერ რომ ვაზროვნებთ, მაშინ არა ადამიანი
ადამიანები ვართ. ან წინააღმდეგ შემთხვევაში უბრალოდ არ ვაზრობთ და მაშინ გვეპატიება რომ რაც ვართ შესაბამისად ესე ვიქცევთ, ხო? კონსტიტუციის მიხედვით არის შესაძლებელი და რაშიც სულიგით ხელში შეგუდვა და სხვა ისეთი მაგალითად როგორც პროექტი შეგუდვა და ხო კონსტიტუცია შინაარსი რა არის? რა დოკუმენტია? კანონთაკრებული. სისულელია. არა, რაი კანონთაკრებული. ერთი კანონია, ერთი მთავარი კანონია ქვეყნის საზოგადოების საზოგადოების დახასიათება. ჩვენი საზოგადოება არის ასეთი. კონსტიტუციაში ეს წერია. და კონსტიტუციაში აწერია, იცი რა? ანუ რაში ჩარევის უფლება არ აქვს უმრავლესობას. ანუ კონსტიტუცია არის მთავრობის შემოჭავი დოკუმენტი. ანუ კონსტიტუცია, რომელიც მიიღეს პირველად ამერიკაში, ამ შინაარსით მიიღეს, რომ როგორ შეეძლოთ დაეცვათ ერთი ადამიანი უმრავლესობის ძალადობისგან. დავით, ანუ თუ რამე უნდა დავწეროთ კონსტიტუციაში, უნდა დავწეროთ საზღვრები, სად არ შეიძლება სახელმწიფოს ან უმრავლესობის ჩარევა. კონკრეტულად, უბრალოდ ჩვენ რო წარმოდგენა არ გვაქვს, აი როგორ რა არის კონსტიტუცია შინაარსობრივად, ჩვენ შეიძლება იქ მოგვინდეს ჩავწეროთ 1000 კვარი ისეთი რამე, რომელიც კეთილად ჟღერს. მაგალითად, რა კარგი იქნება, რომ ყველა საქართველოს მოქალაქე იყოს ბედნიერი. მოდი ჩავწეროთ კონსტიტუციაში. ფიქნებით ბედნიერები ყველა საქართველოს მოქალაქეები? ანუ ხო წარმოუდგენელი სისულელია. ანუ კონსტიტუციაში ჩაწერა ხომ არ განაპირობებს იმას, რომ რეალურ ცხოვრებაში ის მოხდეს, რაც ჩვენ გვინდა. კონსტიტუციის საქმე ეს არ არის. კონსტიტუციის საქმე არ არის იქ რაც არის ჩამოწერილი იმის 90%. კონსტიტუციის საქმე არის იყოს შეზღუდვები ხელისუფლებისთვის, რათა მას არ მოუნდეს ადამიანის თავისუფლების შეზღუდვა. თუ ჩვენ ასე მკითხულობთ კონსტიტუციას, მაშინ ზუსტად ვიცით რა უნდა გვეწეროს იქ. მაშინ ზუსტად შეგვიძლია პროგნოზი გავაკეთოთ, რას ნიშნავს და თუ ჩვენ ადამიანს უყურებთ როგორც ავტონომიურ მოაზროვნე არსებას, ავტონომიური მოაზროვნე არსების ცხოვრებაში, თუ ეს ავტონომიური მოაზროვნე არსება სხვა ასეთივე არსება ზიანს არ აყენებს, მის ცხოვრებაში ჩარევა არ შეიძლება. ანუ სხვა ადამიანის ზიანზე, რაც არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი მიღწევა, რაც ალბათ გირჩმა თავისი არსებობის განმავლობაში, აგერ ბათუმში მოახერხა. მოახერხა ის, რომ ჩვენ თვითონ ჩვენი კონსტიტუცია ზუსტად ამას ამბობს. რომ ჩვენი კონსტიტუცია მიუხედავად იმისა, რომ შიგ 1000 სიბრიყვე წერია, აი ესეც წერია, რომ ჩვენ ისეთი ქვეყანა გვაქვს, სადაც ადამიანის პირად ავტონომიაში, პირად ცხოვრებაში არ შეიძლება საზოგადოების ჩარევა, თუ ეს კონკრეტული ადამიანი კონკრეტულ სხვა ადამიანს ზიანს არ აყენებს. და თუ წარმოადგენ აქვს, რომ შეიძლება ეს ადამიანი თავის არ ვიცი რაღაცას უშვრება, არავისი საქმე არ არის რას უშვრება, მას შეუძლია თავი მოიკლას. ანუ ადამიანს, რომელსაც შეუძლია თავი მოიკლას, მას შეუძლია თავის თავთან მიმართებაში გააკეთოს ნებისმიერი რამე. და არავისი ტრაკის საქმე ეს არ არის. ეს არის კონსტიტუცია. ზიანის აი ზღვარის არგანის. ამ სხვა ადამიანის მიმართ ზიანის? ანუ როგორ რაღაცა ეცე არგუმენტად შეგხვდება რა ხშირად მსგავსი რაღაცა და რაღაც მასხდება მეც. იაგო, სადგადის ზიანის ზღვარი? ზიანი არის და მოდის შევხედოთ რა. ჩემი აზრით გადის კარგ სასამართლოზე ვაფშე. და შეაფასოს პრეცედენტული უფრო. მაგრამ მინიმუმ და ეგეთი რაღაცა შეგვიძლია თქვა. არის თუ არა სისხლის სამართლებრივი? თუ არ არის. თუ აი ამის დადგენა შეგვიძლია მე ყველაფერი გასაგები. ანუ სისხლის სამართალი არის ერთადერთი განმასხვავებელი, რომელიც აი სარჯელი სიმძიმის განაპირობებს და დანარჩენი ყველაფერი ფინანსური შეიძლება იყოს. ერთადერთი ანუ შეიძლება თუ არა ასე გუსტურა ისეთი ზიანი, რომელიც განმასხვავება შეუძლებელია. თუ ესეთი ზიანი სადაც ზიანის განმასხვავება შეუძლებელია, ჩემი აზრით ეგ არის განსაკუთრებით მკაცრი შემთხვევა, რომელიც ფულით არ ეკიდება, ანუ ადამიანს რაც ციხეში ჩაჯდეს. შენ თუ კაცს მოკლავ, ის მაგებად ვერანაირად დაპატიებს. ანუ ამბავს. ამიტომ აი ერთი მხარე ამ ზიანს რაც ჩვენ ყოველ საფერადის. თავჩენას ძვარი გადის არ. შეიძლება არსებობს თუ არა ადამიანი, რომელსაც ზიანი მიაყენა და გაპატიებს. თუ გაპატიებს, შეიძლება გაპატიოს საფასურის სანაცვლოდ, ან შეიძლება გაპატიოს უფასოდ. თუ არ არსებობს დადარალებული, არ არსებობს პასუხისგებლობა. ერთადერთი შემთხვევა არის თუ ეს დადარალებული მკვდარი. და მაშინ მე მასში დავაგებდი სისტემის სამართლებრივ პასუხისგებლობას. ხელი რომ არა სიკვდილის შემთხვევა, სიკვდილის შემთხვევაში შეიძლება იყოს ასეთი რომ ადამიანი უბრალოდ დახდა, ანუ ესე იგი ცნობიერება დაკარგა
ხო ანუ ესეც ხო ინდივიდუალურია ყველა ფერი. ხო, მაგრამ სასამართლო ხო ამას საღიაზრის დონეზე გაარჩევ, სასამართლო წელი შინა არს ხო საღიაზრია. ხო, ანუ სასამართლო მაგაშია დავაბრუნო. რა რაღაც რაღაც кейს შეიძლება სხვადან სხვა სიმძიმის დანაშაული იყოს, რა იგივე кейსზე სხვა შემთხვევაში შეიძლება სხვა დამონძია. კი, ანუ ამ თავდა მართლა სხვა სადაც გადის, არ თუ არა, ანუ ჩემთვის პირადად, არსებობს ეგეთი შემთხვევა, არ არსებობს დაზარალებული, არ არსებობს საჭი. კაცი შვილი ვიღაცას არ უჩივი და არავისთვის მეზიანი არ მიგენებია. შეიძლება არ მიგიგენე მაგ მოვარენ, მაგრამ ავადაზღაული ან დაველაპარაკე და მოვიდი ამ კაცთან. არავის დედამისის ზურგზე არ აკვირდება მომთხოვოს ამ კაცის მაგივრად. ეს კაცი არ თქოს. ვარ ვიღაცა რომ მოკლა ვთქვა და ეს სხვა შემთხვევაა. ეგ ხო თქვით კაცო, ანუ მოდი გავარჩიოთ. ანუ იმიტომ რომ ძალიან არ მიყვარს არეო რა. აი ზუსტად გავარჩიოთ, როდესაც ზიანი დგება სხვა ადამიანის მიმართ და ეს არის სიკვდილი თუ რაღაცა. სიკვდილის შემთხვევაში არ აქვს მხოლოდ ამ ადამიანს საკუთარ თავზე რაღაც საკუთარი უფლებების დაცვის შესაძლებლობა, ხო? ამ შემთხვევაში ვარ ჩვენ ყველანი საზოგადოება, რომელიც ამ კაცის მკვდარი კაცის მაგივრად ვთხოვთ პასუხს. და თუ ეს კაცი სოცხალია, მაშინ უკვე ამ კაცთან არის საქმე. სალაპარაკო. თუ ასე ვთქვათ, ეს ადამიანი უნდა იყოს კმაყოფილი უნდა იყოს, არ ჩვენ ხო ამ ადამიანს ვეხმ, არ ჩვენ შინაარსი ჩვენი საზოგადოებების რა არის, რომ ჩვენ ნორმალური ადამიანები ვართ. ჩვენ ვიცით, რომ შეიძლება არსებობდეს სხვა ადამიანი, რომელიც ჩვენში ერთ-ერთ სუსს დაჩაგრავს. და ჩვენი სასამართლო სისტემა ხო სინამდვილეში თუ ის ამ ფუნქციის შემსრულებელია. ეს ამ ადამიანს ყველაზე სუს ჩვენ შორის. ჩვენი ლეგიტიმაციით აძლიერებს, ხო? ანუ ჩვენ ვუდგებით ამ ადამიანს უკან, მიუხედავად იმისა, რა ძალის მოძალადე ჩაგრავს. ანუ ჩვენზე ძლიერი ის მოძალადე თუ არის, მაშინ ჩვენ საზოგადოებას აზრი არ აქვს. ანუ მხოლოდ იმ შემთხვევაში აქვს ამ სასამართლოს აზრი, როდესაც ჩვენ პატიოსანი ადამიანები უფრო ძლიერები ვართ დაჩაგრულის დაცვის მომენტში, ვიდრე მოძალადია. და ამიტომ არავურიოთ ეს სიტუაცია ზოგად რაღაცაში. ამიტომ გჭირდება სასამართლო. ამიტომ სასამართლოს გარეშე არანაირი სისტემა არ იქმნება. ამიტომ თქვი რომ ეს მესა, როცა პირველს და მეორეს გავარკვევ, როცა სააღაზრზე ვიქნებით და როცა საკუთრება გვექნება, ანუ რა უნდა დავიცვათ გვეწოდინება. მაგ შემთხვევაში დგება სასამართლოს საჭიროება. მაგ შემთხვევაში ვხვდებით რა ფუნქცია აქვს სასამართლოს. დღევანდელი სასამართლო ამ ფუნქციის შესრულება უბრალოდ არ არის. არანაირი გაგებით არ არის. დღევანდელი საერთოდ არ არის სასამართლო. ფუნქციის შესრულება რეალურად შესაძლებელია. ლერო დღეს ვთქვათ აი 5 წლის 10 წლის განმავლობაში ჩამოყალიბდეს დღეს რომ მოხდეს ცვლილება კონტექსტში და აი 10 წლის განმავლობაში შესაძლებელია რომ კი 10 წლის გამო კოკროჭინა დაშეს ვთქვათ ჩვენ წარმოვიდგენთ და ჩვენ შესაძლებელი თუ სწორ სტიმულებს ვიცემ ადამიანს თუ შეიძლება მაგალითად ადამიანს ეთქვი რომ არც ერთი თქვენი კერძო სამართლებრივი დავა არ მაინტერესებს სახელმწიფო ინტერესის საგან წარმოადგენს კერძო სამართლებრივი დავა თუ იმას არავის გადაჭო შეთანხმდით მოსამართლეზე მათ შორის და ისე დავით ყოველთვის ისქენთან ჩემი ინტერესის სფერო არის ჩემი ინტერესის სფერო არის კონკრეტულად და ამის მოწესრიგება შეიძლება შეიძლება დააწეროს უბრალოდ ეგრე კაუნდებულო რომ ადამიანი ფიცის საშუალება აირჩიონ მოსამართლე მაგალითად წარმოგიდგინეთ რომ სიტყვაზე თქვენ ხო საერთოდ აი აგები ძიხარ ადამიანები შეიძლება დღეს გაიცანეთ მაგალითად ვახომ ეგრე შეიძლება გიაგოჩია თქვენ თუ გადაწყვეტავთ რომ აქ ბათუმში რომ მოსასამართლოში გიზის ვიდაცა დაწერულობად გამოკლებული მოსამართლე იმის ასვათ ორივე თანხმებით რომ თქვენი საქმე გირჩევნიათ გაარჩიოს იაგო მან ვახომ პირობითად მიუხედავად იმისა ის თქვა რომ თქვენ ხდებით რომ საჯარო აქტივობიდან გამოდიან ასეთი ხალხი ლაპარაკობს უცხო ხერხს ვერ გადაუსვამენ ხაზს საკუთარ წარსულში ანუ მათ პიროვნებათ წარმოიდგინეთ რომ ყველაზე საუკეთესო მოსამართლე არის ის მოსამართლე რომელიც რაღაც ესეთი კი არის შერჩეული ხესტები უდიუდი პონერკი არა არამედ როდესაც ხარები ენდობიან თუ მოსამართლეს ადამიანები ენდობიან შეუძლებელია რომელიმე მოსამართლე იყოს მაგაზი მაგარი როგორც ეს დაცავდა შეარჩიო შეიძლება ანუ თუ რაღაცაზე ვერ თანხმდებიან ხო არის იმის ალბათ ხო ახალი რომ ვერც მოსამართლეზე შეთანხმდა რადგან ერთმანეთს დაპირისპირდება კი მაგრამ მაგისთვის არსებობს ახალი ბანძი სასამართლო მაგალითად მე მაგალითად ვეთქვი რომ თუ ვერ თანხმდებით ბავშვები რა გიქნება თქვენ ხართ ისე ამ ბანძზე და თქვენ თქვენი საქმე просто ორივე ზიანდებით აი ამ სიბანძეში და ჩემი აზრით ძალიან მალე ადამიანები გააცნობიერებენ რომელი სასამართლო ჯობია რომელსაც ჩვენ თანხმდებით თუ სასამართლო რომელსაც რომელიც რავი აი თავისთვის გდია სადღაც და კაცში მარცის რასტიკულები ფუნქციონირებს ანუ მაინც დაასეულობს ხო მე მგონია რომ ცო სულ მალე არის აბა რა ეგ კაზუისტიკური შეხედვა კაზუისტიკური შეხედვა ნახე რომ რატო არის ნება შეხედვა მაგალითად აი წარმოიდგინეთ რომ შენ ხარ ადამიანი რომელსაც რობოსაც აქვს ჩამოთვლა მე ერე ვიფიქრე ანუ სადმე ასთან წამიკითხავს უბრალოდ მე რაც მოვიფიქრე მაგაზე უნდა არსებობს ადამიანი რომელსაც როდა საქმე უთერთობას ვიჭერ საქმე უთერთობას ვიჭერ საქმე უთერთობას ვიჭერ შენ თანდო დავა მომიწიოს
რომელი სასამართლოდია შენ არჩეული, რომელი ადამიანია მოსამართლეა სასამართლოდ გარჩეული, სადაც შენ ძირამდე დალაგანი ხდება. შენ თუ შენ საძრაკაცო ხავს არჩეული, ამის ბანის სასამართლო, ბათუმის მე შეთან საქმეს არ დაიჭე. ძირას არ დაიჭე. და კონკრეტულად ყველა ადამიანს სანამ ვინმესთან საქმის საქმეში შევა, ეგრევე საშუალება გადაამოწმოს დავის შემთხვევაში სადედაობა ეს კაცი. ჩვენ მსგავსი ეგ ბანკის გაცილება ხო მალე მოხდება ხო გასაგებია როგორც კი ასე შევცვით კულტურას როგორც კი შევცვით და ადამიანებს ეცოდნება თუ სასამართლო თვითონ შეიძლება შეუძლია აიჩიო კერძო დავაწერო ჩემი აზრით ნებისმიერი ადამიანი იფიქრებს ასე ამათი საჯიჯინი არ იყოს გამოდაჯიოს ნებისმიერ შემთხვევაში ჯერ შეიძლება იფიქროს იმაზე რომ გიზაშვილი ნათესავებულად აიჩიოს მაგრამ საბოლოოდ როგორც კი მიხვდება რომ ეს არ არის ეკონომიკურად მონგები არის შეთა საქმე მოთეთოვი არ არის შემოდის ჩემი აზრით სწორი სტიმულები შემთხვევაში ამ ეს დალაგება არის როგორცები ესე იგი იქნება დავის 100 ან 200 ან 500 ან იყოს კერძო სამართლო კანტორა ნოკო კანტორა თუ არა ეგრე იყოს სუ ტრადიციულად საქართველოში ანუ ამ კერძო სასამართლო ტიპებზე ან ორგანიზაციებზე მაგალითად იუსტიციის საქმე უნდა გასცეს მოწმობა რომ ახლა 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 მე არ დაგვარ მაგის ლიცენზიებს და ნებართვებს და რაღაცებს მომხრება რა უბრალოდ რა თუ ადამიან თუ მოგიდან ადამიანმა ხელშეკრულება რომელიც სადაც წერია რომ ჩვენ შორის დავას განხილავს ეს კაცი და მოგაქ ამ კაცის გადაწყვეტილება საქართველოს უნდა იყოს სავალდებულო დასასრულებელი ამ ხელშეკრულებასთან ერთად და თუ ეს სავალდებულო დასასრულებელია საქართველოს არ დაახშედის ამ სასამართლო შინაარსის გარჩევაში საჩივარი საჩივრის ადგილას უნდა იყოს სიტყვაზე მომჩი ეს რაღაც მე მგონი მაგას ისაუბრ არა უნდა იყოს არა ნახეთ და ასვა მე მგონია რომ ზავს პრობლემა უნდა შარდადი არათუ რომ ნებისმიერ ვისაც ასეთ საქმეს ამდო ამას ისწავლის თავის ხელწერა ექნებოდა სწორედ მაგიტო ხარისხიანობის გამო ყველა კაცთან ობიექტად თუმცა სავალდებულო რეკვიზიტი უნდა იყოს თუ არა სავალდებულო იყოს ერთადერთი რეკვიზიტი აზრი იქნებოდეს დანარჩენი ახლა ვიღაც ასეთ ფორმამ უნდა ვიღაც ასეთ ფორმამ უნდა ბარბარ მომხარაფის სტანდარტიზაციის ზოგადად შინაარსი იქნებოდა საბიაზრის დონე. რამასრულებს ხო? სხვა ინსტანციებზე არ დასრულებია ასეთ შემთხვევაში. სხვა ეგ მერე საძვამო გრამი განსაკუთრებული კიდე არბიტრაჟი ხოლმე მუშაობთ ამ სოფლიოში. სხვა ინსტანციებზე დასრულებია არბიტრაჟი დასრულებია ასეთ. მაგალითად ლონდონის არბიტრაჟი სხვანაირად როგორ მუშაობს. აი მაშინ რატო არ არის ლონდონის არბიტრაჟში კორუფციის რისკი? კორუფციის რისკი ყველგან არის. ყველგან არის. ამ შემთხვევაში პირიქით ნაკლები არ არის. რეპუტაცია ახალი რასის პირველად ჩემთან ხასიათი გაქონდა მაგრამ ისინი არ შეგვიძლია როგორც დღეს ირჩევ თქვა ციკლზე რამოდენიმე კომპანიის მიერ აღშენებული კონკურსები და რომელში შეხვიდა ანუ ჩვენ ვაკეთებთ ტესტს იმის მიხედვით თუ მე თუ დავზარალე ამ შემთხვევაში რა მოვა და ეს არის არ არის დანერგილი და ვაკეთებთ ტესტს იმის შესახებ რომ გავიგოთ რომელი მოსავალია კორუფციული რომელი ეგრე ხო არ მოხდება რასოდეს ეგრე ხო არასოდეს არ მოხდება არა დღეს რო არსებობს მე ვთქვი დღეს ყველა მოსამართლე არის სამთვის ყავს ერთი მოსამართლე სისტემიდან ვინც მოსამართლე ლაბარატორიის დანარჩენი არც ერთი მოსამართლე არის ყველა მონა მართლა ყველა მონა უგამონა არის ამ სისტემაში ახლა ნახე ნებისმიერ შემთხვევაში როგორც კი ეგეთი რაღაცა იქნება მაგალითად არსებობენ თქვენთვის საპატივცემო ადამიანები რომლებიც თუ თვლიან რომ მათ ავტორიტეტი აქვთ ისინი გააკეთებენ მსგავს რაღაცას. სიტყვაზე მე თუ მომწონს სამართლიანობა, მე თუ кайფობ სამართლიანობით, მე გავაკეთებ ჩემს კერძო სასამართლოს. სადაც, რა ვიცი, სხვა ვიღაც ადამიანები მოვლენ ჩემთან როგორც კლიენტები და მე საერთოდ არანაირი სურვილი არ მაქვს იმის რომ დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება გამოვიდა, ამიტომ გავკოტრდები ცოტა ხანში. ჩემი წარმატება და ვიღაცები გავკოტრდებიან. რა თქმა უნდა, ეს არ არის იდეალური. იქნება იდეალური ვაფშე არაფერი არ არის საფარი. არც უნდა ვესწრაფოდეთ იქითკენ რომ ჩვენასაც გავაკეთეთ ეს აუცილებლად იდეალური უნდა იყოს. ეგეთი რამე შეუძლებელი არის. ჩვენ საუბრობთ რომელი არის ყველაზე სამართლიანი. ვინა რომელი მოსამართლეა? თესეუს დიპლომი აქვს? იმის აქვს სამართლიანობის გარანტი. არც ჰარვარდის, არც თესეუს, არც არაფერს. სამართლიანობის გარანტი არის დოპა.
მე თუ ვენდობი, ხოლმე მაშინ ვარ კნაკობი. თუ ვენდო, შეიძლება მე დავწმუნდე, სასამართლოს თავი არსი არის სასამართლოს. რატო წერია სასამართლოს გადაწყვეტილება? იმიტომ წერია სასამართლოს გადაწყვეტილება, რომ მე რო წავიკითხავ გადაწყვეტილებას, შინაგანი დაკმაყოფილება ვიგრძნო, რომ თქვა რომ თუ მტყვარი ვარ, რომ მტყვარი ყოფილი ვარ. და მოდი კონფლიქტი დამთავრდეს. სასამართლოს მიზანი არის კონფლიქტის აღმოფხვრა, ან სწრაფად დასრულება. ან აღმოფხვრა ერთი რომ ორიგების შემთხვევაში საკეთესთან სწრაფად დასრულება თქვა ხართან დროზე გავარჩიე. მაგრამ ამ შემთხვევაში სასამართლოს უნდა ჰქონდეს დამარწმუნებელი ძალა. და ყველაზე მეტი დამარწმუნებელი ძალა აქვს სასამართლოს, რომელსაც მე თავიდანვე ვედო. და შეუძლებელია რამე დამარწმუნებელი ძალა ჰქონდეს იმ სასამართლოს, რომელსაც ნიშნავს იუსტიციის საბჭო და დადის იუსტიციის საბჭოს ვიღაც წევრები ჩუაზე. ეს სიტუაცია გვაქვს. ჩვენ გვინდა რომ მოსამართლე მიაროს ბაზრის ჩუაზე. ბაზრი ზამო. ბაზარზე გაიგია რომ ძვირი იღებს სამართლეს. და ჩემი აზრით ადამიანები სასამართლოს როცა იყიდიან, იყიდიან არა იმას მათგან ტენდენციურ სასამართლოს, არამედ სამართლიან სასამართლოს. შეუძლებელია ტენდენციურ სასამართლოს იყოს წარმატებული, მე მაგის არ მჯერა. მე მჯერა რომ ამ ბაზარზე ჩვენ წარმოვიდინო 200 წლის ისტორია რომ ხდება ეგეთი სასამართლოს. მე მჯერა რომ აქ წარმატებული იქნება არა ტენდენციური, არამედ ობიექტური სასამართლო. და ხოლმე ასე მჯერა, ხოლმე რომ ამ სასამართლოს მივიდა. სხვა რამ მჯერა. მაგიტო არბიტრაჟები სოფლიოში. დაცავდა მაგალითად ამერიკის უზენაეს სასამართლო. ის მაგარია იმის გამო რომ მათზე ხორციელდება ძალიან სპეციფიკური კონტროლი, პრეზიდენტი ნიშნავს მიწერებს და სხვადასხვა რამეა, მაგრამ ამის მიუხედავად კერძო დავების განსახილველად დევრად ეფექტური არის კერძო არბიტრაჟები. კი, მაგრამ ანუ თქვა რასაც ამოხდეს საზოგადოებისათვის, საზოგადოებას საჭირო მომცათვის მაგალი იურიდიული განათლება ან საშუალო არა, აზროვნება საჭიროება გეკითხენაც. აზროვნება. ხარ ვიდრე იურიდიულ ფაკულტეტ დამთავრებული ხალხი. ჩვენ მე ვარ იურისტი. სისტემა გვდიდა იმისთვის რომ უკაცო ჩვენ რამე იცით იურისპრუდენციაზე? აი მართლა იცით რამე იურისპრუდენციაზე? აი მაგალითად რა იცით? რამე აი რამე მითხარით რა იცით? ანუ რა გააძლევთ მაგ მას რომ აი იურისპრუდენცია საჭიროა იმისთვის რომ თქვენ გაარჩიოთ თქვენ მართალი? აი რა მომენტში მიხვდით მაგას? მე რას ანუ იურისპრუდენცია საერთოდ არ არის შუაში? აბა რა არის შუაში? აბა როცა მაგალითად მიმდინარეობს დავა ასეთი რომ გლეხს ედავებიან მაგალითად მიწის ნაკვეთზე რომ ვინ ედავება? მიმდინარეობს მშენებლობა არა. ანუ სახელმწიფო ედავება გლეხს. ბიზნესმენი ან რომელიღაც. მაიც კაცო. შეშეკრულების დადება ოფის შორის. კი ბატონო. გლეხს არ ქონდა იმის განათლება რომ განესაზღვრა ეს მისთვის მომგებიანი ხო მაგრამ მაგიტომ უნდა დამთავრდეს გლეხობამ ქვეყანაში განაცვალე. უნდა გლეხები არ უნდა არსებობდნენ ტვინი მიბიტომ არის მნიშვნელოვანი რომ ადამიანებმა დაიწყონ აზროვნება. ანუ თქვენ რასაც ამბობთ ეს არის რომ ეს არის ვიღაცა შტერი ადამიანი რომელსაც მოატყუებენ. და ხვდებით რა შესაძლებელი რომ ამ ადამიანის ძიძობა არ შეიძლება ვიდრე ამ ადამიანს უძიძავენ. უყურეთ. როგორც კი ამ ადამიანზე თქვენ იძახით რომ მე უნდა ვიყო ამის ძიძა, ეს ადამიანი თავისუფლებას მოკლებულია და არასოდეს არ განვითარდება. თქვენ იმას ახსენებთ კალპაკის ქვეშ სცენარედ, რომელსაც როგორც თქვენ მოხდით ამ კალპაკს, თუ ქარი განადგურებს, მოკლავს, როდემ დაპირებთ ამ გლეხების დაცვას? განვითარებას ბატონო არა უკაცრავად გლეხი არის ადამიანი უბრალოდ ჩვენ გლეხობა უნდა ტეხავდეს გახსოვთ ჩვენგან როდესღაც ხო გახსოვთ გლეხობა რატო უნდა ტეხავდეს იცით იმიტომ რომ გლეხი საქართველოში იყო ჩვეულებრივი მონა ბატონის მონა მონობა იყო საქართველოში რო არ ვეძახით რაღაც მეგობრობდნენ და რაღაც ძუძუმტედა რაღაც სისულელია ეს ყველაფერი ჩვეულებრივი მონა იყო და იმიტომ არის დღესაც გლეხი ღატაკი რომ მონა თავისი ფსიქოლოგიით გესმით თავისუფლება არ აქვს ვიდრე თქვენ მაგსეთი დამოკიდებულება გეკეთებათ გლეხისადმი თქვენ ხართ მისი პირველი მტერი რო იცოდეთ კარგად იფიქრეთ ამაზე მართლა კარგად იფიქრეთ ამაზე ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენი საფიქრალი ჩემი აზრით რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ფაქტობრივად პოლიტიკის შემთხვევაში მე დაგეს თუ დაზარალებულმა არაპატია, ხო? და სიტუაცია აღარ დაიცვა და დაუზიანა ფიზიკური დაზიანებები და მძიმე და ხელი მოაჭრა თქვა დაუზიანა. ამ შემთხვევაში ფულადი კომპენსაციას რომ მიცეს დაგეს თუ არა და პატენტობა რა. საჯეის ფორმა უნდა იყოს რა პატენტობა. არნება იყოს, ანუ არ დაგეთახმეთ რა. მან ნახეთ თუ პატენტობა მაინც არის მე ფულს არ გადავდო. იმ კაცისთვის ვისაც ხელი დაკარგა, შენი ვერსია უფრო მომგებიანია თუ ჩემი? არა, თქვენი აზრით უნდა იყოს ხო თქვენი? არა, მე ჩემი აზრით პატიებაზეა დამოკიდებული. პატიებაზეა დამოკიდებული და ამის არგუმენტად მაქვს ის რომ ვიდრე ადამიანს რო ხელი დაკარგა, იმ
ისთვის ბევრად უფრო მნიშვნელოვანია მიიღოს კომპენსაცია ხელის დაკარგვაზე, ვიდრე ის ვინც ხელი დაკარგა ციხეში იჯდეს. ციხეში ჯდომ ამ კაცის ინტერესებში კი არ შედის. სახელმწიფოს აბსტრაქტული ინტერესია, უთომ ვიღაცა ჯდის. საზოგადოება სიცხავს. ხო, ციხეში ჯარი მოუნდა სწორია, აი მაგალითად ეგ პრინციპი არის ამერიკულ სასამართლოში, როდესაც ზიანს კი არ ანაზღაურებენ, როგორც ზიანი არ ანაზღაურებენ, არამედ 100-ჯერ მეტს აკისრებენ, რომ ამ штраფს კონდეს დამსჯელობითი ხასიათი, რომ მეორე სხვას არ მოუნდეს, ანალოგიური რაღაცის გაკეთება. შენ თუ იგივენანენად დასჯი, როგორც ვთქვათ, რაღაც მხოლოდ ზიანის ასანაზღაურებლად, ხო? გასაგებია, რომ შენ სხვამაც იგივე ჩაიდინოს, მაგრამ შენ თუ სადამსჯელო სანქცია ბევრად უფრო მაღალი გაქვს. აი რატო ახომე, რომ სიგარეტის წევლები რომ ამერიკაში ჩივია ხოლმე, რომ ამ თამბაქოს კომპანიამ რაღაცა არ მომატყუა და კიბო დამემართა და რაღაცა და მილიონებს იხდიან ეს თამბაქოს კომპანიები. რატო? რა აი ეს შინაარსია? რომ რადგან შენ ზიანი მიაყენე, თუ შენ რაღაც ტყუილის გამო მიაყენე, ანუ მოატყუე და ისე მიაყენე ზიანი, ისე უნდა დაგსაჯოს სხვა მარ მოინდომოს ანალოგიური ტყუილის გამეორება. იმავდებას თუ არა აქვს ზიანის ანაზღაურების ან სახალხო დაზიანის მიაყენე, ის რაოდენობად ხალხარო მომავალში ისრომოს და გადაიხადოს. მე რა უნდა მივცე კაცო, მე კი არა ვარ მოსამართლე. თქვენ მე უკაცრავ ვინ გონი ვართ? ანუ ვისცენტო სახელმწიფო. ბატონო, ვინ მე ვინა ვარ ამ შემთხვევაში? მე ვარ ადამიანი უკაცრავად, რომელიც მე ვაზროვნებს სხვადასხვა ჰიპოთეტურ სიტუაციაში. არაფერს არავის არ ვაძლევ. მე ჩემს აზრებს ვიძახი მხოლოდ. ანუ როცა სასამართლო იქნება ასეთი და თანხა დაეკისრება უკაცრავად დაზარალებულის მიმართ. დიახ. ამ შემთხვევაში თუ არა აი ამ დროს გადახდის მოსამართლე ხო სიტუაციაში ერკვევა, ანუ ხო გაერკვევს, რომ ამ ადამიანს რისი საშუალება აქვს, რისი საშუალება არა, გაარკვიეს, დააკისრა სანქცია. თუ იმაზე მეტი დააკისრა სანქცია, რომ ის გადახდის ამ კაცს საშუალება დღეს არა აქვს, ანუ აუთხავს, რომ მომავალში გადაუხადეო, ანუ რაღაცა ის მიცეს რა, რომ იშრომოს და მე გადაიხადოს, ან ამისთვის იმის დაკისრებას რა აზრი აქვს? უბრალოდ აბა დაფიქრდით. ხო და მეც მე არა ნერე აზრი არა აქვს. ხო ანუ თვითონ ეგრე ხო არ არის სასამართლო მართლა? წარმოიდგინეთ, მე ვარ მოსამართლე და უშედეგოდ გამისვით ჩეკი ხო და გიპასუხებ ყველა კონკრეტულ შესაძლო გამოსავალზე ასეთ დროს. მაგალითად, ერთ-ერთი მთავარი გამოსავალი მანდ არის ის, რომ ამ კაცს ფული არ აქვს ამ ცოტაზე, მაგრამ თანხმობას აცხადებს, რომ 5 წლის განმავლობაში ამას გადაიხდის. მე ვარ დაძარალებული და ვფიქრობ, ამ ეს 5 წელი ისეთი ციხეში რო იდეს, ეს მერჩევნია თუ 5 წელი რამაზე მუშაობს და სასამართლოს მიერ ხო ვალის 5 წელია და ვალის აღიარებს 5 წელი, რამდენი აქვს გადასახადი? მე ვირჩევ. ანუ მე ვაფართოვებ დაზარალებულის თავისუფლებას. სახელმწიფოს ინტერესები არ მაინტერესებს, სახელმწიფოს არ შეიძლება აქ ინტერესი ქონდეს. ინტერესი შეიძლება ქონდეს მხოლოდ დაზარალებულს. და სახელმწიფო ერთადერთი თუ რამისთვის შეიძლება არსებობდეს ეს ყველაფერი, არსებობდეს მხოლოდ იმისთვის, რომ ამ ადამიანის ინტერესები დაიცვას უფრო ეფექტურად. უფრო ეფექტურად დავიცავ მხოლოდ მაშინ, თუ მე ვიქნები გადაწყვეტილების მიმღები ჩემ ინტერესის დაცვასთან დაკავშირებით და ის იქნება მხოლოდ აღმასრულებელი. ანუ თავი არის გადაწყვეტილების მიმღები ვინ არის? და გადაწყვეტილების მიმღები უნდა იყოს დაზარალებული. მაგრამ სხვა ჩემი აზრით. თქვენ ყოველდღე ესე იგი, ანუ შეიძლება თავიდან არის მაგრამ როგორც თავიდან არის, ანუ გერძოპირებს უნდა დაანებოს სახელმწიფო და გერძოპირებმა სასამართლო დავალება გადაწყვიტონ. ამაზე იყო თავიდან ალბათო. ანუ თუ კერძო პირებს შორის თემა, ამით რომ კერძო პირებს შორის დავაში სახელმწიფო აღარ ჩაერიოს და თვითონ აირჩიო კერძო პირებმა მოსამართლე. ანუ ამ შემთხვევაში ვთქვათ სახელმწიფო და კერძო პირ შორის დავა ადმინისტრაციული. კი, გეკ გეკ მაგალითად გამოაცხადოთ. არ შეხედულა მაგას, გეკ. ეგ სხვა თემაა. ხო, დამიგვიარეთ, გეტყვი ახლა. ნახე, თითქმის პრობლემა სახელმწიფო და კერძოპირ შორის დავის დროს არის ის, რომ სახელმწიფო არის თავისი რეგულირების გარხნის და ადგილას, სადაც მას არაფერი არ ესახება. მაგალითად, სახელმწიფო და კერძოპირ შორის დავების დიდი ნაწილი პირობა თუნდაც ამ ქალაქში მოდის შენობების დებართვებზე. ხო? თუ ჩვენ შენობების დებართვების გაცემის სფეროს მოვაწყოთ ისე, რომ შენობების დებართვის გაცემას არ არსებობს. არსებობს დებართვა მეზობლების. თუ ამ კაცს არავინ არ უჩივის სახლის ასაშენებლად სადღაც, მაშინ რა ინტერესებს ვიცავ, რომ სახლს ასაშენებია? მოგონჩივა არავინ არ ყოფილა. ყოველდღე. და თუ სახელმწიფო დებართვის გაცემაში არ ჩაერევა, ეს და უბრალოდ ბუნებაში არ იარსებებს. ახლა ეგრე მიუდგეთ აბსოლუტურად ყველა რეგულაციაში. ხო, მეც მისაიდას მიყვარდა, ხო, შეიძლება სახელმწიფო და კერძო პირების შორის დავა არ დადგეს საერთოდ. არა, დადგება, უბრალოდ მაგრამ. კი, გასაგებია, შეიძლება. გეომეტრიული პროგრესი იქნება რაღაცა. კი, და ხო, წელიწადში 0.1 დავა საშუალო თქვა. კი, რაღაცა და ანუ ეს დავები ბინ უნდა განხილოს ეს ერთი. იმას გეტყვით, რეალობას როგორი უნდა
ანუ მაგალითად ყოველი წლის წინ, ყოველი წლის პარტაფაციში, ან ყოველი წლის ნატოს სახელმწიფო უნდა გამოაცხადოს კონსოლიდირებული ტენდერი, ან რაღაცა, როგორც წესდება ხოლმე, სასამართლო უსაფრთხოების შეშლილოს. და ის კომპანიები, რომლებიც იქნებიან ბაზარზე, ზოგადად გაზობიერებს, ვინც არეგულირებს ამ დროს თავებს, რომელიღაცა მოიგოს და ყველა დაავარ, რომელსაც სახელმწიფო ან მოიგოს ან დაბალი მასი, ან პრინციპით შეარჩევს ხოლმე. არა, შეხო და მთელი წლის განმავლობაში ეს კვატეს კომპანია რაღაცა ლოუენდ რაღაცა რატო წვალობთ? და ახლობეს უკვე ახლობეს რაღაცა. და იქ უნდა გამიქილოს სახელმწიფოსა და პარტიზანებს შორის. ჯერ ხომ იმაზე და შეფთანხმებით აზე დაობ სახელმწიფო კერძო პირთან. ჯერ ხომ და ვიცოდეთ რანაირი ტიპის სასამართლო ჭირდება, რაზე ვეპარები. კანონები რაც იქნება? რა კანონები? აი მაგალითად ერთი კერძო შეხება სახელმწიფო შორის დავის. ოკეი, რაზე შეიძლება მოხდეს? რაც უნდა იყოს ნები. აი დელიქტების იქი, და დელიქტების არა, დელიქტები შეიძლება იყოს სპეციფიკური. ხოლო და ოკეი, თამახოვანო წვეთი შეხვაც იყოს სახელმწიფო ძიარი. და ყველა აგი ტენდერი დაგარჯვებული სახელმწიფო სასამართლო. შეიძლება ცენტრესირება იქნება რომ დახლა არის. ინტრო აი სახელმწიფო ტენდერში რომ მიიღებს სასამართლო მონაწილეობას, ამ ჯერ მას სასამართლოს ზოგიერთად, მაგრამ ჩემი თავი ამოსანა მაგ არის არა ის რომ ადმინისტრაციული დაუწესებელი სასამართლოს იყო. არამედ ის რომ ადმინისტრაციული დაუწესებელი არ არსებობდეს. და მე თუ აღევანდელი ადმინისტრაციული დაუწესებელი 90% ჯავს 10% როდესაც შენ გამიხარდება სასამართლო მიიღო. თუნდაც ამ ბანზებმა დესო არა. ალე ეგ საერთოდ რასაჭიროა, რატო არ შეიძლება რომ ანალოგიურად როგორც წეგან განვიხილავდით, ხო, აი რასაც იაგოყვებოდა კერძო დავების შემთხვევაში, სადაც სახელმწიფოს თავისი როლი აღარა აქვს. აქ ხო აქვს სახელმწიფოს როლი, დელიქტია, ხო, სიტყვაზე რაღაც ზიანი მიაყენა ვიღაცამ თავისი ქმედებით, რაღაც დააზიანა სახელმწიფო ქონება. რაღაცები ბოძი. ბოძი რაღაც, რაღაც გააფუჭა რა. ანუ ამ სისტემის იგივე, ანუ ამ ტიპის დავების იგივე სისტემის შიგნით გარჩევა, რატო არ შეიძლება? ანუ სახელმწიფოსაც აი წარმოიდგინეთ, რომ არის ბევრი სასამართლო, სხვა და სხვა სასამართლოებია რა. წეგან როგორც იაგოიძახდა რომ ვიღაც არჩევსო რომ მე თუ გინდა ჩემთან საქმის დაჭერა, ჩემთან დავა შეიძლება ამ სასამართლოში, ამ სასამართლოში სადღაც. სახელმწიფოსაც კონდეს ესეთი. ჩემთან თუ გინდა საქმის თო? აგერ აი ამასთან. არა, ამას თან ყველა. ბატონო, არა, სახელმწიფო იძახის რომ აი ამასთან შეგეძლია მე დავა რა. რატო არ შეიძლება იგივე სისტემის? კი, ანუ სადაოგაკ იმის მოსამართლე უნდა ეჭიო, ხო? სახელმწიფოს თქვა მიაყენეს ზარალდე ეს გადავება. სამისად მიდიხარ ამ კონკრეტულ სასამართლოებში. ან მე თქვენ რომ ეს ზიანი მოაყენეთ, მე მაქვს ჩამოსული. აი არა, მე ზიანი კი არა, იწამენდინე. თუ ჩვენ კონტრაქტი გვაქვს რაღაც ურთიერთობა, ხო, ხო იძახით? ანალოგიური იყოს მე. თუ შენ ზიანს მომაყენებ, მე მოდიხარ ამ სასამართლოში, ამ სასამართლოში, ამ სასამართლოში. ეგეც სიარო ქონე სახელმწიფო. ანუ შეთანხმება რა, ალბათ აი მე ჩემ პიროვნებას შორს და აი იაგოს, აი იაგო უფრო კარგად აგიხსნით ამ სასამართლოში. დრემე ბუდეს საქმე